მოგესალმებით ყველას, ძალიან მიხარია რომ ასე ვთქვათ მოგვეცა საშუალება მიუხედავად აი ამ ძიმე ფონისა და დეპრესიული და სტრესული სიტუაციებისა, მაინც ხვდებით სასიამოვნო გარემოში. ყოველ შემთხვევაში ძალიან მინდა რომ სასიამოვნო ჩაიაროს და გვინდა ყველას ერთად. შევიკრიბეთ ძალიან საინტერესო თემის გარშემო. ეს თემა გახლავთ ასე ვთქვათ დისტანციურად მუშაობა, ეს აბსოლუტურად ახალი ფენომენია, დავარქვევდი გამოწვევაც, დავარქვევდი სიახლეც, დავარქვევდი სადღაც ნაწილი ჩვენთაგანისათვის სასიამოვნო სიახლეც, თუმცა მთლიანობაში მაინც არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები. ჯერ პრინციპში ამაზე ბევრ კომპანიას არ ქონია მიმართულებით ისეთი მყარი პრაქტიკები. ძირითადად მაინც დიჯიტალ კომპანიებს და ტექნოლოგიურ კომპანიებს, ტექნოლოგიურ კომპანიები იყენებდნენ მსგავს გამოცდილებებს, მაგრამ ესეთი საოფისე კომპანიები მაინც ძირითადად როგორც იცით ოფისიდან მუშაობაზე ვიყავით, ორიენტირებული. ეს არის სიახლე და პრინციპში კარგია ის რომ გარკვეულწილად ნაწილმა კომპანიებმა უკვე ძალიან კარგად მოახდინეს ადაპტირება მიუხედავად მრავალგზის გამოწვევებისა, იქმნება უკვე საინტერესო პრაქტიკებიც, მე მჯერა რომ ეს პრაქტიკები უკვე кейსების სახესაც მიიღებს. ჩვენ დღეს აი ამ საინტერესო ვებინარის, საინტერესო თემის გარშემო მოვიწვიეთ 4 სპიკერი. სპიკერები, რომლებიც წარმოადგენენ კომპანიებს, რომლებიც ერთ-ერთი მოწინავე და თქვა პირველები იყვნენ, რომლებიც გადავიდნენ remote works-ზე. თამარ ბილაიძე, ქლიბაძე, ბოდიში თამარ უკაცრავად, ლელა სალაყაია, ნინო ჯინჯოლავა და ნინო ხაჭაპურიძე. დღეს აი ეს 4 ძალიან მაგარი ადამიანი, ჩვენი კოლეგა გაგვიზიარებს მათ წარმატებულ გამოცდილებებს. ისევე როგორც ისაუბრებენ გამოწვევებზე და ესე ვთქვათ, გაგვიზიარებენ მათ ძალიან საინტერესო პრაქტიკებს. მოდი ხა ეჯენდას რო გადავხედოთ. თითოეული სპიკერი ისაუბრებს დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში. იგივე თანმიმდევრობით რაც ჩამოვთვალე, ჯერ თამარი, შემდგომ უკვე ლელა, ნინო ჯინჯოლავა და ნინო ხაჭაპურიძე. პირველი ბლოკი დასრულდება აი ამ ძირითადი გამოცდილების გაზიარების ნაწილით, შემდგომ უკვე გადავდივართ Q&A-ზე, ანუ ის კითხვები, რომლებიც დაისმევა ჩატში, ჩვენ შევეცდებით რომ უპასუხოთ შეძლების დაგვარად კითხვებს. ხა უნდა მექნება უბრალოდ რომ ასე ვთქვათ, წავიკითხოთ ჩატში დასმული კითხვები, რომ ერთი და იგივე კითხვები არ დავსვათ და ძალიან დიდი სკროლი არ გამოგვივიდეს და არ გადავფაროთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთის კითხვები. დაახლოებით 20 წუთი გვექნება ამ კითხვა-პასუხის სესიებისთვის და შემდგომ უკვე ისევ სპიკერები საბოლოო რიმარკებს, საბოლოო კომენტარებით შეაჯამებენ დაახლოებით 3-3 წუთის განმავლობაში მესამე ბლოკს და ასე ვთქვათ, ამითი დავხურავთ. ეს ჩანაწერი კეთდება იმ კოლეგების საყურებლად შემდგომ შეგიძლიათ გადასცეთ, ვისაც არ მიეცა შესაძლებლობა რომ შემოგვერთებოდა აი ამ ვებინარზე, სიამოვნებით გავაზიარებთ უკვე HR პროფესიონალთა ასოციაციის Facebook გვერდის მეშვეობით, ისევე როგორც ახალი პლატფორმები, როგორც გუშინ, ასე ვთქვათ, დავანონსეთ და გუშინ წინ ახალი კამპანიას ვიწყებთ Human for Human ადამიანები ადამიანებისთვის, ცალკე page-ი კეთდება, ცალკე web-ი კეთდება, ცალკე ჯგუფი კეთდება ამ მიმართულებით და აქაც ძალიან აქტიურად გავაზიარებთ. მაშინ მოდი I'm giving floor to თამარ ქლიბაძე. თამარ unmuted ხარ. სიამოვნებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფაქტიურად 10 დღიანი დისტანციური მუშაობის მერე პირველად კონტაქტობ არათანამშრომლებთან, ფართო საზოგადოებასთან და მიხარია ეს სოციალიზაცია, ცოტა უფრო მასშტაბი გაიზარდა ჩემი კომუნიკაციის. რაც შეეხება ევროპაბეთის დისტანციურ მუშაობაზე გადასვლას, მოკლედ მოგიყვებით, როგორ განვახორციელეთ ეს პროცესი. ჩვენ გადავედით 12 მარტიდან დავიწყეთ გადასვლა დისტანციურ სამუშაოზე. მანამდე
ფაქტიურად ორკვირიანი სამზადისი უძღოდა წინ სანამ გადავიდოდით ამ პროცესზე. ჩვენ IT დეპარტამენტმა მარტის დასაწყისშივე ან თებერვლის ბოლოს როგორც კი დაფიქსირდა პირველი შემთხვევა კორონავირუსის საქართველოში, დაიწყო ტექნიკური მომზადება, ანუ ბექის მხარეს ემზადებოდა სისტემის თვალსაზრისით, რომ მზად ყოფილიყო კომპანია დაახლოებით 200-მდე მომხმარებლის VPN სისტემაზე გადასასვლად და VPN-ის წვდომების, ასე ვთქვათ, დასაძლევად. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ადვილი პროცესი და არც ერთ დღეში არ კეთდება. ჩვენ გაგვიადვილდა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ყველაფერი უკვე გაკეთებული იყო იმ დროისთვის, როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება დისტანციურ სამუშაოზე გადასვლის. Online კომპანიაში, ანუ online ბიზნესში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უფრო განხორციელებადია ვიდრე offline-ში. ჩვენ გვაქვს offline-ის ნაწილიც და მანდ ფიზიკურად დისტანციურ სამუშაოზე გადასვლა თანამშრომლების ვერ შევძელით, უბრალოდ დავხურეთ ფილიალები, გავითვალისწინეთ სახელმწიფოს რეკომენდაცია, ხოლო სათაო ოფისი სრულფასოვნად აგრძელებს online რეჟიმში და დისტანციურად მუშაობას. Თავარი, ასე ვთქვათ, გამოწვევა, რაც მე დავინახე ამ პროცესში, როდესაც ვახორციელებდით გადასვლის პროცესს, ეს არის მართველი გუნდის მაინდსეტი და გადაწყვეტილების მიღების სისწრაფე. ჩვენთვის აღმოჩნდა, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, ცვლილებების მიმართ მიმღები გუნდი ვართ, ალბათ ისევ ინდუსტრიის თავისებურებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარეც, რომ კომპანიის 75% მილენიალებით არის დაკომპლექტებული და მათ შორის მართველი გუნდი, უბრალოდ ერთ დღეს დავჭექით და ვთქვით, რომ მოდი სანამ სახელმწიფო გვეტყვის, ჩვენ გავაკეთოთ ეს ყველაფერი მანამდე და მეორე დღეს უკვე მზად ვიყავით ამ ყველაფრის განსახორციელებლად. გარდა ტექნიკური მზაობისა, რა თქმა უნდა, იყო ბევრი საფიქრალი people management-ის კუთხით, ანუ ადამიანური რესურსების მართვის თვალსაზრისით რა ვქნათ და შევქმნით ამისთვისაც მანუალი სახელმძღვანელო, როგორც მენეჯერებისთვის, ისე თანამშრომლებისთვის, როგორ უნდა მოვიქცეთ დისტანციური მუშაობის დროს და გარკვეული რჩევები გავეცით. თუნდაც ჩვენ HR დეპარტამენტი ყოველდღიურად ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, startup meetings, მოვიკითხავთ ერთმანეთს, დილის ყავის რიტუალს ავღალატობთ digital სივრცეშიც და საღამოთ ვაკეთებთ summary meeting-ებს, ანუ ვინ რა გააკეთა დღის განმავლობაში. პირველი 2 დღე გვქონდა სრული ისტერია და ქაოსი კომუნიკაციური არხების თვალსაზრისით, იმის შიშით, რომ არ დაგვეკარგა არანაირი ინფორმაცია ყველა საკომუნიკაციო არხს ვიყენებით აბსოლუტურად, ფაქტიურად ყველგან ჩვენ ვიყავით, რაც კი არსებობს ონლაინ სივრცეში საკომუნიკაციო არხები, ამით ცოტა გავაგიჟეთ ერთმანეთი. მერე მივხვდით, რომ ესე ვერ გავძლებთ და დავიწყეთ დაყოფა ამ არხების, რომ მოდი სახუმარო გასართობად შევინარჩუნოთ Facebook Messenger-ი და მოდი ეს შიდა საკომუნიკაციო არხები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ Starleaf-ი, Teams-ი, Slack-ი, გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ვიკონტაქტოთ სამუშაო თემებზე. იგივე რეჟიმში იყო დირექტორთა გუნდიც, რომლის წევრსაც მეც წარმოვადგენ და ყოველ საღამოს გვაქვს ასევე emergency რეჟიმში მუშაობთ, summary meeting-ები, რომ რამე არ გამოგრჩეს და მიყოლა შევძლოთ ჩვენს თანამშრომლებთან, ვის რა პრობლემა აქვს, ვის რა უჭირს და ვის რაში ჭირდება დახმარება. ჩვენს Facebook გვერდზე დავდეთ გამოწვევა, ასე ვთქვათ, თანამშრომლებისთვის, პატარა კონკურსი, რომ დადონ სახალისო ფოტოები სახლის სამუშაო სივრციდან, ან გაგვიზიარონ, ასე ვთქვათ, რჩევები, როგორ გავხადოთ სახლში მუშაობა უფრო კომფორტული და ეს გარკვეულ ემოციურ, ასე ვთქვათ, სიმხნევესაც აძლევთ, თან ერთმანეთთან კომუნიკაცია მეტია და ცოტა ხალისობთ კიდეც ამ პროცესში, კვირის ბოლოს გამოვავლენთ გამარჯვებულებს, ვისაც მეტი ლაიქები ექნება და რეაქშენები და შესაბამისად ვაჩვენებთ პატარა სასაჩუქრე პრიზებს. ესეთია ამ თვალსაზრისით people management-ის კუთხით მართვის ნაწილში ჩვენი გამოცდილება. გარდა ამისა, ჩვენი IT დეპარტამენტი გვაძლევს ყოველდღიურ სტატისტიკას VPN-ს მოხმარების თვალსაზრისით იუზერების რაოდენობა, რამდენი იუზერი შედის დღის განმავლობაში VPN-ზე და რამდენი საათი ყოვნდება, ამას ვიღებთ მხოლოდ ინფორმაციისთვის, არანაირ სანქცირებას არ მიმართავთ, იმიტომ რომ ესე ძალიან ნედლი ინფორმაციაა და პირდაპირ მიიღო რაღაც გადაწყვეტილება, რომ შენ არ მუშაობ მთელი დღე, იმიტომ რომ VPN-ით არ იყავი შემოსული სამუშაო კომპიუტერზე არასწორია, ამიტომ თვითონ people manager-ები აკეთებენ ამის უფრო მეტად ანალიზს, ვის ჭირდებოდა სინამდვილეში შემოსვლა VPN-ზე, ვის შეეძლო თუნდაც სამუშაო ლეპტოპიდან სრულყოფილად ემუშავა და არ ჭირდებოდა მთელი დღე VPN-ით შემოსვლა. ემოციურ ფსიქოლოგიურ ნაწილს შევეხე, თუმცა კიდევ გავამახვილებ ყურადღებას, რომ ყველაზე მეტად რაც გვიჭირს არის ერთმანეთთან რეალური ურთიერთობა.
გულწრფელად გვენატრება ერთმანეთი და ამან კარგად აჩვენა ჩვენი კორპორატიული კულტურა და ღირებულებები. სხვა მხრივ სამუშაო პროცესებში პრინციპში უკვე დავლაგდით, აი 3 დღის მერე, როდესაც უკვე ჩვენ work life balance-ი დავარეგულირეთ, თუნდაც ამ საკომუნიკაციო არხების დაყოფით შედარებით მეტი სიმშვიდე გვაქვს. აი ეს მომენტი, რომ სამსახურია პირველი 2 დღე ვერ მივხვდი, როდის ვთავდებოდა სამუშაო დრო გულწრფელად. მე თვითონაც ჩავარდი ამ მდგომარეობაში და ძალიან დაგვეხმარა მართლა გამოცდილი ადამიანების რჩევები, იმიტომ რომ ჩვენთან მუშაობენ დეველოპერები და დიზაინერები, ვისაც წლების პრაქტიკა აქვს remote work-ის და ეს არ გაუკეთებიათ ახლა, იმიტომ რომ ფრილანსერები იყვნენ და ფაქტიურად მთელი თავიანთი სამუშაო პრაქტიკა ამას აკეთებდნენ, ამიტომ ძალიან კარგი პოსტები დაწერეს გრუპზე, რაც ბევრი ადამიანისთვის იყო ნამდვილად სასარგებლო და გამოსადეგი. ეს არის ასე ვთქვათ, მოკლედ რაც შემიძლია გითხრათ, მთლიანად ჩვენს გამოცდილებაზე, თუ რამე შეკითხვები გაქვთ და გინდათ უფრო მეტი დეტალი რომელიმე მიმართულებით, რა თქმა უნდა, მზად ვარ რომ გაგიზიაროთ. დიდი მადლობა, თამარ, დიდი მადლობა. 6 წუთში ჩავედიეთ. მე ტემპში ეგრევა. რჩება დრო უფრო მეტი კითხვა-პასუხებისათვის, ამიტომ კარგია. ლელა, მაშინ შემოგვიერთდეს. მოგესალმებით, კოლეგებო, მეგობრებო, ძალიან მიხარია ყველას ნახვა, იმიტომ რომ საუკუნეა მართლა ესე ამ შემადგენლობით ეს ხალხი არ მინახია და ამიტომ მართლა ძალიან მოხარული ვარ. რაც შეეხება ჩვენს გამოცდილებას, ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ გადავედით 2017 წლიდან, ასე ვთქვათ, განსხვავებულ სივრცეში, სამუშაოში, თავიდანვე მაშინვე დავაწესეთ ეგრეთ წოდებული be free, რაც იმას ნიშნავს, რომ კვირაში 2 დღე თანამშრომლოს შეეძლო დისტანციურად ემუშაო. ამისათვის განპირობებული ამისთვის ქონდა შესაბამისად თავიდანვე გაკეთებული ისე, რომ be free-ზე ყველა შეეძლო მუშაობა, call center-ის back office-ის ჩათვლით, ეხლა უკვე call center-ის ფრონტით, ანუ ოპერატორებიც კი გადავიყვანეთ უკვე be free-ზე და სახლიდან მუშაობენ. მანამდე კი ძირითადად მაღაზიები და call center-ის აი ეს ოპერატორები ვერ გადაყვავდა დისტანციურზე და კვირაში 2 ჯერ ყველა შეეძლო გამოეყენებინა. შესაბამისად აქტიურად იყენებდა ხალხი ამ მოცემულობას და მენეჯერები შეიძლება ითქვათ, რომ საკმაოდ დახელოვნებულები იყვნენ ამ ტიპის სამუშაოს დროს, თანამშრომელთა კონტროლში თუ კოორდინაციაში და ასე შემდეგ. 12 მარტი ახსენა ჩემო კოლეგმა და ძალიან გამეცინა, იმიტომ რომ ჩვენ 12 მარტს ჰქონდა, ასე ვთქვათ, ტესტი პირველი, რომელშიც გადავწყვიტეთ, რომ გარდა იმისა, რომ ოკეი, ჩვენ მიჩვეულები ვართ, ყველას ლეპტოპი გვაქვს, VPN-ი ყველა კომპიუტერზე აყენია, ყველა კომპიუტერზე აყენია Skype for Business-ი, გვაქვს Workplace-ი, Facebook-ის პროდუქტი, რომელშიც ძალიან აქტიურია შიდა ჯგუფები, ეს იქნება მაღაზიების, HR-ის ჯგუფი და ყველა ფუნქციონალური და კროს-ფუნქციონალური ჯგუფები და აქ მუშაობას მიჩვეული ვართ, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ 12 მარტი ყოფილიყო სატესტო დღე იმისათვის, რომ მთელი კომპანია უკლებლივ გარდა ისევ და ისევ მაღაზიებისა და call center-ისა გადასულიყო remote. ამით ჩვენ გვინდოდა შეგვემოწმებინა ჩვენი ტექნიკური მზადყოფნა და ასევე შეგვემოწმებინა ჩვენი უნარი, რამდენად შევძლებდით თანამშრომლები ერთი მხრივ remote-ით მუშაობას და მეორე მხრივ მენეჯერები რამდენად შეძლებდნენ ამის გაკონტროლებას და კოორდინაციას. 12 მარტი აღმოჩნდა ძალიან, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ძალიან წარმატებული დღე იმ თვალსაზრისით, რომ VPN-ი პრინციპში ჩვენ ყველას გვიყენია კომპიუტერზე, მაგრამ გვჭირდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტულ სისტემებში შევდივართ დასავიზირებლად. აქედან გამომდინარე, მუდმივად VPN-ის გამოყენებაც არ დაგვჭირდებია, თუმცა ესეც გავტესტეთ, ყველა ერთად შევდიოდით რაღაც გარკვეულ საათებში VPN-ით სისტემებში და ამანაც კარგად იმუშავა. დანარჩენი ვთქვათ, Outlook-ი 365 გვაქვს, Active Directory და ასე შემდეგ საშუალებას გვაძლევდა, რომ სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, გაგვეკეთებინა ეს სამუშაოები შეუფერხებლად. შედეგი კარგი იყო, შესაბამისად, პარასკევი გავედით სამსახურში და გავაკეთეთ რეზუმირება ამის ყველაფრის და ორშაბათიდან მთლიანად მთელი კომპანია არის გადასული remote-ზე. 5 სამუშაო დღე გავიდა. აქედან გამომდინარე, ჩემ მოსაზრებას, ხო, ორშაბათიდან გადაყავს remote-ზე call center-ით ოპერატორები, უკასრავად ფონისთვის ვერ დავაყენეთ ეს მოძრაობს. შესაბამისად, ოპერატორებსაც ნახავთ, როგორ იმუშავებენ, გამომდინარე, რომ ცოტა უფრო სპეციფიური სამუშაოა და შესაბამისად
არ მიყვარს ხოლმე ამაზე საუბარი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ტიპის სამუშაოს ბევრად უფრო მეტი კონტროლი ჭირდება ფიზიკური და ამ თვალსაზრისით ფიქრობთ, რომ გარკვეული KPI-ები waiting-ის თვალსაზრისით, მომსახურების თვალსაზრისით შეიძლება დაიწიოს, მაგრამ ჩვენ ამაზე მივდივართ, ისეთ სიტუაციაშია მსოფლიო, რომ ეხლა KPI-ებზე არ ნამდვილად. შესაბამისად, დღეს დაიხურა ყველა ჩვენი მაღაზიების თანამშრომლები სხედან სახლში, იმიტომ რომ მათ ეხლა remote-ით ვერ გავყიდით კონკრეტულ სიმებს, თუმცა გადავიტანეთ დისტანციური გაყიდვების არხებში ყველაფერი აბსოლუტურად. ერთადერთი, რასაც ვერ გააკეთებს ბილაინი, ეს არის SIM change და დანარჩენი აბსოლუტურად ყველა მომსახურება შეიძლება call center-ით, ჩვენი აპლიკაციით, ვებიდან გააკეთდეს და აქედან გამომდინარე უფრო დაიჭირთა დიჯიტალ არხები ჩვენი და ძალიან დიდი იმედს ვამყარებთ იმ გამოცდილ თანამშრომლებზე, რომლებიც ასევე ვებში მუშაობენ ამ თვალსაზრისით. გეტყვით, რომ მარტივი ნამდვილად არ არის ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვთქვათ, ადამიანი არის სოციალური არსება და ვირტუალური ურთიერთობების გარდა აუცილებლად გჭირდება ჩვეულებრივი ურთიერთობები. გეტყვით ასევე, რომ პროდუქტიულობაზე თუ ვისაუბრებთ, მე პირადად პროდუქტიული მაშინ, როდესაც უფრო მეტად ვარ, როდესაც ჯგუფში ახლოს მუშაობ თანამშრომლებთან და შემიძლია ჩემი აზრის მუდმივ და ცოცხალ რეჟიმში გაზიარება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დირექტორატებით ონლაინ გვაქვს, ფუნქციონალური ჯგუფების შეხვედრებით ონლაინ გვაქვს, Blue Jeans-ის აკაუნტი გაგვაჩნია ყველას და შესაბამისად town hall-იც კი დღეს ჰქონდა ჯგუფის მასშტაბით 12 ქვეყნის მასშტაბით ონლაინ, Blue Jeans-ით და შესაბამისად ყველა ქვეყანა იყო ჩართული და შტაბინაც სახლიდან ასე ვთქვათ გვესაუბრებოდა და გვაცნობდა ახალ ამბებს. მე მაინც ვთვლი, რომ ოფისში მუშაობა სხვარი კორპორატიული კულტურის თვალსაზრისით აბსოლუტურად სხვა რამ არის და სწორედაც რომ აძლიერებს ამ კორპორატიულ კულტურას. ურთიერთობების თვალსაზრისითაც კროს-ფუნქციონალური ურთიერთობა ვთვლი, რომ ბევრად უფრო ეფექტურია ხოლმე, როდესაც ეს არის ფიზიკური ურთიერთობა, ასე ვთქვათ, მიდიხარ, განიხილავ, ეუბნები, ემოციას გამოხატავ, აჩვენებ ამას ყველაფერს. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ბევრად უფრო ოფლაინ მუშაობა აღმოჩნდა, რომ მირჩევნია, თუმცა ონლაინ ხშირად მუშაობ, გამომდინარე გარკვეული რეჟიმებიდან და ასევე ვიტყვი, რომ შესაბამისად დრო, რომელსაც ატარებ კომპიუტერთან, როდესაც სახლიდან ან დისტანციურად მუშაობ, არის ბევრად ბევრი და მეტი, ვიდრე ამას აკეთებ ოფისში. ამას არ ვამბობ იმ თვალსაზრისით, რომ აქ ნაკლებ პროდუქტიული ხარ. არა, უბრალოდ აღმოვაჩინე ესე, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მიჩვეული ვარ ონლაინ მუშაობას, მაინც ბევრად უფრო მიჯაჭვული ვარ კომპიუტერზე სახლში, როდესაც ვარ და შესაბამისად არ მჭირს მსგავსი რამ ოფისში. იმიტომ რომ ალბათ ეს ის მომენტია, რომ რაიმე არ გამომრჩეს, რაიმე მესიჯი არ გამომრჩეს, რაღაცაზე საპასუხოა იქვე იმ წუთას უნდა უპასუხო, მაშინ როდესაც ოფისში, ვთქვათ, შეიძლება ადამიანი მოვიდეს და გითხრას, რომ მოდი შევხვდეთ, მიტინგი გავაკეთოთ და შესაბამისად რაღაცები განვიხოთ, აქ ეს ყველაფერი იწერება და ამიტომ პასუხისმგებლობა, რომ ვიღაცას დროზე უნდა უპასუხო, ვიღაცასთან პასუხი არ დამაგვიანდეს, იწევს აი ამ გრძნობას. რთულია თავისთავად მათთვის და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, იუმორისტული პოსტები ეძღვნება მუშაობას სახლიდან მაშინ, როდესაც არიან სახლში ბავშვები და მით უმეტეს, როდესაც დიდაც არის, მაგრამ ბავშვს სწორედ უნდა, რომ მხოლოდ შენ აჭამა, მხოლოდ შენ ჩავრთო ონლაინ გაკვეთილი, შენ გააკეთებინო, შენ ათამაშო, შენ ეს ყველაფერი საკმაოდ ართულებს საქმეს, მაგრამ ეს არის ნამდვილად გამოწვევა. ვთვლი, რომ აი ამ ეს პერიოდი რომ გადაივლის, კაცობრიობა ბევრად უფრო წინ იქნება და ბევრად უფრო მეტ სარგებლობას მიიღებს ამ პერიოდიდან, ვიდრე ასე ვთქვათ, უფრო უარყოფით მომენტებს და ძალიან საინტერესოა ჩემთვის ეს პერიოდი, თუმცა პირდაპირ გეტყვით, რომ საკმაოდ სტრესია. ეს არის თუ რაიმე კითხვები გაქვთ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებ. 7 წუთი წვინვალია. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ნინოს მოусმინო ჯინჯოლავას. ნინოსა ძალიან საინტერესო პრაქტიკაა, გასაზიარებელი. ნინო და მისი კომპანია პრინციპში ძალიან აქტიურად იბრძვა წლების განმავლობაში ამ მიდგომებს და ნინო აბა გეპატიჟები. ხო, მე მინდა ჩემი მაისური განახოთ. ერთი წამი, ნინო, ერთი წამი, კიდევ ერთხელ მოგიწევს. ვოთ. ბევრი ვორქი აწერია. ძალიან მაგარია. ხო, თავდაპირველად მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგად მესმის, რომ დისტანციური მუშაობა არ არის ყველასთვის და მე ვფიქრობ, რომ დისტანციური მუშაობა უნდა იყოს არჩევანი.
და დისტანციური მუშაობა ჩემთვის პირადად არჩევანია. მე მესმის, რომ დღეს ჩვენ სხვა რეალობის წინაშე ვდგევართ. მაგრამ ჩემთვის არჩევანია და მე გეტყვით, როგორ გახდა ჩემთვის არჩევანი დისტანციური მუშაობა, რა სირთულეებს წავაწყდით, როგორ რეაგირებენ ამაზე ჩემი თანამშრომლები და ასე შემდეგ. და ასევე შევეხები დისტანციური მუშაობა აღარ მინდა ვიხმარო, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად გაიგო ხალხმა და სახლიდან მუშაობას ხმარობ უკვე 26 თებერვლიდან. ამიტომ ესე ვიხმარ. სახლიდან მომუშავე მშობლების პრობლემატიკასაც მინდა დავაწყდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემა იყო ამასთან დაკავშირებით და სოციალურ მედიაში. მანამ სანამ მე გადავიდოდი დისტანციურ მუშაობაზე, მუშაობ სხვა კომპანიებში, ჩემი დღე იწყებოდა როგორც ყველასი დილით ადრე რუტინით, რომ მივდიოდი, აუცილებლად უნდა მივსულიყავი, მერე თანამშრომლები უნდა მოსულიყვნენ 12 საათამდე იყო რაღაც შეხვედრები, თათბირები, შეხვედრები, ყავა და ასე შემდეგ, სადღაც აი როცა გადადიხარ სახლიდან მუშაობაზე, დავაკვირდი და სადღაც ბიზნეს გარემო იღვიძებს და თქვენს დააკვირდით და შეიძლება დამითანხმოთ, შეიძლება სადღაც 2 საათის მერე აქტიურდები და გარდივად გარე კომუნიკაციებზე. მანამდე შიგნით ვტრია. ესე ვიყავი მეც ბუნებრივია. შემდეგ ვიწყებდი გარე სამყაროსთან, ანუ სხვა ბიზნესებთან ურთიერთობას. შემდეგ ვამთავრებდი სამუშაოს რაღაც 6 საათზე, მოვდიოდი სახლში, მერე იწყებოდა ზარები, მერე იწყებოდა საღამოს მუშაობა, მერე იწყებოდა ასეთ შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მე პირადად ფაქტიურად სამსახური ჩემთვის არ მთავრდებოდა, იყო ქრონიკული work. მიუხედავად იმისა, სახლში ვიყავი თუ სად ვიყავი, ტვინიც არ ითიშებოდა, იმიტომ რომ თუ რამეზე ვფიქრობდი, ისევ სამსახურთან იყო კავშირში, დაინტერესებოდ სამსახურთან იყო და ასე შემდეგ. და მივხვდი, რომ რაღაც პერიოდში მივხვდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია work-life balance-ის დაცვა და მივხვდი, რომ ჩემი არჩევანი, როცა უკვე ჩემს ორგანიზაციაში ვიყავი და მე ორ სხვა ორგანიზაციას ხელმძღვანელობ ახლა ამ ეტაპზე, რომელსაც სპეციფიკა აბსოლუტურად სხვადასხვანაირი აქვს მუშაობის და ორივეგან მუშაობ სახლიდან, ორივეგან შემიძლია, თუმცა ერთი ორგანიზაციის ისეთი სპეციფიკა აქვს, რომელსაც თანამშრომლები აუცილებელია, რომ ადგილზე იყვნენ, სხვანაირად ვერ შესრულება საქმიანობა, თუმცა მე მაინც მგონია, რომ არ არსებობს ყველაფერი დამოკიდებულია ტექნოლოგიაზე, რესურსებზე და ასე შემდეგ, მე მაინც მგონია, რომ არ არსებობს სამუშაო, რომელიც თუ სურვილი გაქვს და შესაბამისი რესურსი არ შეიძლება გაკეთდეს დისტანციურად. შესაბამისად, ჩემი არჩევანი იყო თავის დროზე, რომ მე მუშავა სახლიდან. აქამდე მუშაობდით 2012 წლიდან HR პარტნერსი და პრინციპში გლობალ ტესტის მუშაობს დისტანციურად, ეს არჩევითია, თანამშრომელს შეუძლია აირჩიოს უნდა ოფისში მუშაობა, თუ უნდა სახლიდან მუშაობა, რამდენი ხანიც უნდა, როგორც უნდა, თუ უნდა მთელი ცხოვრება იმუშაოს სახლიდან, თუ უნდა მთელი ცხოვრება იმუშაოს ოფისიდან, უნდა აირჩიოს. მაგრამ ნუ ეხლა 27 თებერვლიდან უკვე მუშაობთ მხოლოდ და მხოლოდ სახლიდან. ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ. რაც შეეხება ერთად არის ხოლმე ამასთან დაკავშირებით, რასაც მეკითხებიან, ჯერ საერთოდ ზოგადად წლებია ამას ვაკვირდები და ძირითადად აღიქმება არასერიოზულად მუშაობ, არ საერთოდ სამუშაო არ არის რანაირი სამსახური გაქვს, გინდა იქ ახარ, გინდა აქ ახარ, ცოტა არასერიოზულად აღიქმება ხოლმე ეს ყველაფერი, მუშაობ მერწმუნეთ. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია სახლიდან მუშაობისას ძალიან კაფიოდ და გასაგებად გაწერილი პროცესები და პროცედურები. ყველა თანამშრომელი, ვინც დისტანციაზე მუშაობს, უნდა მუშაობდეს ერთნაირი პროცესები და პროცედურები. შეთანხმებული უნდა იყოს ეს ყველაფერი და საათივით აწყობილი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძირითადი პრობლემატიკა თავიდან, რაც არის ხოლმე თანამშრომლებს, რაც აქვს ხოლმე, ეს არის კონტროლის შიში, რომ კონტროლის დაკარგვის შიში, რომ აი მე რა ხდება, რაღაც არ გამომჩნევს, რაღაც ისა. კონტროლის არა თანამშრომლებზე და ერთმანეთზე, არამედ საქმისადმი კონტროლი. და აქ არ არის ნდობაზე საუბარი და რაღაც. საქმეში რაღაცა არ გამოიპაროს, ეხლა ის რა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შეთანხმებულად მუშაობა. ძალიან მნიშვნელოვანია ერთიანი პროცესების და პროცედურების არსებობა ყველაფერზე აბსოლუტურად ნებისმიერ რამეზე. მე ვფიქრობ, რომ პროცედურები არის ძალიან მნიშვნელოვანი
და ეხლა რაც შეეხება ინტერვიუები იქნება ალბათ საინტერესო. ინტერვიუების ჩატარების ძალიან დიდი ხანის გამოცდილება ალბათ ყველა ჩვენთაგანს აქვს ონლაინად, სატელეფონოდ და ასე შემდეგ, ეს ახალი სულებით არ არის და ამიტომ ამაზე ისეც არ ვიზამ. არ ვიტყვი, დიდი ხანი არ შევჩერდები, ყურადღებას გავამახვილებ უბრალოდ იმაზე, ვისაც ბავშვები ყავს. ძალიან ბევრ პოსტს ავაწყდი, ბავშვებთან ერთად ჯოჯოხეთია მუშაობა, ბავშვები ეს არის ძალიან ბუნებრივი. მე სამსახურშიც დამყავს ბავშვები, როცა ოფისში ვარ და ჩემ თანამშრომლებსაც ნებისმიერ დროს შეუძლიათ სამსახურში მოიყვანონ ბავშვები. მე ამას ხოლმე მივესალმები, ვთვლი, რომ ეს ძალიან კაია ბავშვების განვითარებისთვის, ძალიან კარგია სამუშაო გარემოსთვის. და ეს ძალიან ბუნებრივია და ვერ ვხედავ პრობლემას. უბრალოდ მნიშვნელოვანია, როგორც თანამშრომლებმა იცოდნენ პროცედურები და წესები, ასევე ბავშვებმა იცოდნენ, ჩემო შვილებმა იციან, რომ როცა დედას ჩართული აქვს ლეპტოპი, დედა მუშაობს, შეუძლიათ კადრში გამოჩენა, ამის პრობლემა არ არის, თუნდაც გასაუბრები, ვერც ამას ვერ ვხედავ პრობლემას, რომ ბავშვი გასაუბრების დროს შემოვიდეს კადრში ან ნებისმიერ საქმიანი შეხვედრის დროს. რაც შეეხება ხმაურს, ტელევიზორს და ასე შემდეგ, ესეც ძალიან ბუნებრივად მეჩვენება, როცა გადაყავს თანამშრომელი სახლიდან სამუშაოდ, ძალიან მნიშვნელოვანია წინასწარ ვიცოდეთ მისი პირობები. ანუ რამდენად მზად არის და რამდენად მას ეს ეხლა ცოტა ესეთი სიტუაციის წინაშე ვართ, რომ სული აქვს ცოტა ესეთი მომენტია, მაგრამ რამდენად აცხადებს ის ამისთვის მზაობას და რამდენად შეუძლია მას ეს ყველაფერი. და სწორი ინსტრუქციები მივცეთ მასაც, მათ შორის ოჯახის წევრებს რა უნდა აუხსნას, როდის რა იქნება, თუ ვაპირებთ რომ რაღაც თათქები, მიტინგები გქონდეს, კონკრეტულად რომელ საათებში შეიძლება ეს იყოს, როდის რას უნდა ელოდეს, მას თავისი დღის რუტინა დაალაგოს ოჯახის წევრებთანაც და პრიორიტეტების დალაგება ძალიან მნიშვნელოვანია. განჩენს, რა ვიცი, კითხავთ, ხო, რაც შეეხება წინდა შეამჩნიათ ალბათ ამაზეც არ შემიძლია რომ თქვა, ხვალ დაუნის სინდრომის ცნობიერების ამაღლების დღეა, ალბათ ყველა მიცით და უბრალოდ წინდით გადავწყვეტეთ დღეს ყოფილიყავი. დანარჩენი კითხვებზე თუ გექნებათ პასუხი, სიამოვნებთ. ნინო, უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო გაზიარებისთვის. ნინო ხაჭაპურიძეს ვთხოვ უკვე შემოგვიერთდეს ჩვენს ოთახში და გვეჭორაოს, მოკლედ ძალიან საინტერესო განხილვებზე. მადლობა სერგო. საღამო მშვიდობის კიდევ ერთხელ ყველას. ძალიან საინტერესოდ ისაუბრეს ჩემ წინ გოგოებმა და შევეცდები, რომ ძალიან არ გამეორდა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც ალბათ საერთო გვაქვს ზუსტად ჩვენ 4-ს რაც მოვყევით. ესე იგი, მოკლედ მოვყვები ეხლა რა მოხდა ჩვენთან GPS-ში და მე მოვიყვებით ასე ვთქვათ უფრო ეს გამოცდილებებს და აზრებს, რაც ეხლა თავში გვიტრიალებს ამ გამოცდილებიდან გამომდინარე. 12 მარტი როგორც ჩანს რაღაცა ესეთი საკრალური რიცხვი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენ 12-დან გადავიყვანეთ პირველ რიგში რისკ ჯგუფში მყოფი თანამშრომლები დისტანციურ მუშაობაზე და როგორც ინო აღნიშნა სახლიდან მუშაობაზე პირველ რიგში. და განსხვავებით რაც თამარამ თქვა, ჩვენთან კიდევ დამატებითი გამოწვევა ის იყო, რომ მილენიალები არ წარმოადგენენ ჩვენი კომპანიის ძირითად ნაწილს, ანუ ყავს თანამშრომლები, რომელიც 50, 60, 70 წლის ასაკისაც კი არიან და ამიტომ ეს კიდევ ასე თქვა დამატებითი გამოწვევა იყო ჩვენი IT დეპარტამენტის მხრიდან განსაკუთრებით, რომ ეს ყველანაირად რაღაცა ისე გაკეთებული იყო, რომ ყველას მარტივად შეძლებოდა ახალ რეალობაში მუშაობა. ჩვენ გავყავით ასე ვთქვათ ორად ეს ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგია როგორ უნდა გვემუშავა. ერთი იყო ის თუ როგორ მუშაობდით თანამშრომლებთან, რომ მათთვის მაქსიმალურად კომფორტული და მარტივი ყოფილიყო ამ ახალ რეალობაში გადასვლა და მეორე იყო მენეჯერებისთვის, როგორ დავხმარებოდით მათ, რომ მარტივად ემართათ უკვე ამ ახალ რეალობაში თანამშრომლები და ეს იყო ასე ვთქვათ ორივე სამართავი სიტუაცია გარდა ვთქვათ ამ ტექნიკური ამბებისა და 900 თანამშრომელი, რომელიც GPI-ში მუშაობს, უკვე დღეს მდგომარეობით თითქმის ყველა გადასულია დისტანციურზე, ორშაბათიდან პრაქტიკულად 100%-ით იქნება. ეხლა ჯერ კიდევ რაღაც 20-30 ადამიანი ესე დროებით მიდის ხოლმე ოფისში. ლელა ძალიან საინტერესო რა ჩვენთან კოლ-ცენტრიც ერთ-ერთი იყო, რომელიც ბოლოს გადავიყვანეთ, აი დღეს არის, რომ ნაწილი ჯერ კიდევ ოფისშია, ნაწილი სამსახურში და ესეთი საინტერესო სახლში და საინტერესო დაკვირვება ვნახეთ ბოლო ორ დღეში, როდესაც გავყავით და ნაწილი სახლიდან მუშაობთ, ნაწილი სამსახურიდან, რომ
სახლში ვინც არიან იმათთან ბევრად მეტი ზარის პასუხი ხდება და უფრო ნაკლები მისთქოლია, ნაკლები ვეითინგი და ასე შემდეგ ესეთი საინტერესო ამბავი აღმოჩნდა და მე ვნახავთ ასე თქვა რა იყო ამის მიზეზი ძალიან საინტერესოა. რაც იყო ასევე ძალიან საინტერესო ჩვენთვის რომ თავიდანვე გავითვალისწინეთ და როდესაც წერდით ინსტრუქციებს თანამშრომლებისთვის საკომუნიკაციოდ ერთმანეთთან დავყავით საკომუნიკაციო არხები იმის მიხედვით თუ რისთვის და როგორ გამოეყენებინათ. ანუ გამოვყავით დროითი ინტერვალები და ყველა მიცის რომ ვთქვათ თუ იმეილზე მოგდის წერილი ამაზე მაქსიმუმ 3-4 საათში უნდა უპასუხო, როდესაც ჩვეულებრივ მდგომარეობაში წესით როგორც ვთქვით ეს 24 ერთი სამუშაო დღე ან 24 საათი. ამ შემთხვევაში ცოტა შევამცირეთ რომ მაინც გასაგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე არ ყოფილიყო სირთულეები და მე უკვე ის მესიჯები, ტელეფონზე ზარი, ვიდეო ზარი და ასე შემდეგ, რა შემთხვევაში როგორ გამოვიყენოთ და როგორ უნდა უპასუხოთ ერთმანეთს, რომ ერთ ენაზე გვესაუბრა ერთმანეთს და ეს რაც შეიძლება ნაკლები გაუგებრობა ყოფილიყო, როდესაც გადავედით უკვე ამ საგანგებო რეჟიმს ვეძახით ჩვენ ახლა, იმიტომ რომ კი რა თქმა უნდა ეს დისტანციური მუშაობა, თუმცა ამას კლასიკურ დისტანციურ მუშაობას ახლა ვერ დავარქმევთ, იმიტომ რომ ეს ყველასთვის გასაგები საგანგებო გარემო პირობებიდან გამომდინარე მოხდა ამ ყველაფერზე გადასვლა და მშვიდობიან პირობებში ალბათ ცოტა სხვანაირად მოხდებოდა ეს ყველაფერი და ახლა ჩვენი გამოწვევაც ალბათ ის არის რომ დაახლოებით 1 წელია ჩვენ ამაზე ვფიქრობთ რომ დავიწყოთ უკვე რაღაც გარკვეული ოპერაციების ფუნქციების გადატანა მათ შორის აი ლელამ როგორც აღნიშნა იგი იდეაც ჰქონდა რომ თქვა კვირაში რამდენიმე დღე შეგვეძლოს remote მუშაობა იმისთვის რომ უფრო კონცენტრირდეთ რაღაც კონკრეტულ საქმიანობებზე და ძალიან საინტერესო იქნება რომ აი ეს გამოცდილებები რასაც ეხა მივიღებთ მე უკვე რეალურად შევძლოთ ამ ყველაფრის გათვალისწინება და უფრო ეფექტურად მშვიდობიან ასე ვთქვათ პერიოდში ამ ყველაფრის განხორციელება. კიდევ ესევე საინტერესო ჩვენთვის რაც იყო და დიდი გამოწვევა იყო ის რომ ჩვენ დაახლოებით 500 ადამიანი არის ჩვენი გაყიდვების თანამშრომლები, რომლებიც დიდ ძალას წარმოადგენენ როგორც ნებისმიერ კერძო კომპანიაში ჩვენთვისაც და მათთვის ცალკე გაიწერა სკრიპტები, მუშაობის წესები იმისთვის თუ როგორ უნდა იმუშაონ დისტანციურად და მათგან გვაქვს ძალიან საინტერესო უკავშირი რომ ახლა როდესაც ძირითადად სატელეფონო გაყიდვებზე უწევთ მუშაობა, ბევრად მარტივად მიმდინარეობს ეს ყველაფერი, ვიდრე ჩვეულ მდგომარეობაში იყო ხოლმე. ბევრად მოწადინებულები არიან ადამიანები, რომ მათ ესაუბრონ ტელეფონზე, მოისმინონ პირობები და ასე შემდეგ და ესეც ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. ასევე ძალიან დავანახოთ რომ იმიტომ რომ სახლში ვზივართ არ ვართ მარტო და ისევ GPI ჰოლდინგის წევრები ვართ და ისევ ერთად მუშაობთ და ამისთვის გაწერილი გვაქვს ყოველდღიურად რა სახის კონტაქტი უნდა გქონდეს მინიმუმ 2-ჯერვე კონტაქტებით მათ შორის კონკურსებიც გვაქვს ერთმანეთის ასე ვთქვათ ემოციების გაზიარება და ძალიან ბედნიერი ვართ ამ ერთ კვირაში ეს არის რაღაცა ცოტა ეიფორიული მდგომარეობა შეიძლება ესეც ითქვას იმიტომ რომ ეს რაღაც ახალ სიახლეში ახალ ამ საგანგებო მდგომარეობაში გადასვლის პერიოდში აღგზნებულია ყველა ძალიან მოწონთ მოკლედ ძალიან დადებითი ემოციები მოდის და მგონია რომ შემდეგი 2-3 კვირა და იმედი ამაზე მეტხანს ეს ყველაფერი არ გაგრძელდება კიდევ უფრო მეტი გამოწვევა იქნება რომ ეს ასე ვთქვათ განწყობა და დადებითი მუხტი რაღაცნაირად შევინარჩუნოთ და ეს რაღაცა გარიყვის მოწყენილობის და რაღაცა იზოლაციის შეგრძნება არ დარჩეთ ადამიანებს აი ესე მუშაობის დროს. ეს არის ასე თქვა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პლუს ეხლა ნელ-ნელა წამოგვეწია უკვე ჩვენი დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო ინსპექტორის ინსტრუქციების და ამასაც ვითვალისწინებთ ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ პერსონალური ინფორმაციის ნებისმიერი კონფიდენციალური ინფორმაციის დაცვა მოხდეს ამ პირობებში და ამასაც დიდი ყურადღება ჭირდება HR-ისგანაც და თითოეული მენეჯერისგან რომ იგივენაირი პასუხისგებლობით მოვეკიდოთ ყველაფერს როგორც ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმში ხდება ხოლმე და ასევე როგორც თავიდანვე აღნიშნეთ ძალიან ბევრი მუშაობა გვიწევს მენეჯერებთან
იმისთვის რომ ერთ-ერთმა ჩვენმა მენეჯერმა დაწერა კონტროლ ფრიკებისთვის ძალიან მძიმე სიტუაცია არის ახლაო, როდესაც არ გინდა რომ ზედმეტად შეიძლება აკონტროლო შენი თანამშრომლები და ამით შეიძლება ზედმეტადაც დასტრესო და ამიტომ ვცდილობთ რომ ეს როგორმე დავარეგულიროთ და ჩვენს მენეჯერებისთვის გამზადებულ ინსტრუქციებში პირველი ეს გავწერეთ რომ თავარი ამ დროს არის ნდობა რომ თანამშრომელს ენდოის რომ ის სახლში წავა და იმუშავებს ისევე როგორც მუშაობდა სამსახურში და ამ ნდობის ასე ვთქვათ გასაძლიერებლად გვაქვს გაწერილი ასე ვთქვათ ყველანაირი ცერემონიალი მონიტორინგის საშუალებები რომ თითოეულ მენეჯერს და ტოპ მენეჯმენტსაც და HR-საც გქონდეს მუდმივი ინფორმაცია იმის შესახებ თუ როგორ მუშაობენ ამ განსხვავებულ რეჟიმში თანამშრომლები და შედეგები რომ იგივე შევინარჩუნოთ რაც ჩვეულ რეჟიმში გვაქვს და იმედი მაქვს რომ მომავალში შეიძლება ასეთი მუშაობით უფრო მეტი და უკეთესი შედეგებიც მივიღოთ. ნინოს ვეთანხმები იმაში რომ ეს რაღაც დონეზე პრინციპში არჩევითი უნდა იყოს, როდესაც მშვიდობიან პერიოდში გადავალთ და იმ ადამიანებს, ვისაც ენდომებად მივცეთ ამის შესაძლებლობა და კარგია რომ ხა ამ გამოცდილებას ვღებულობთ. ასევე მგონია რომ შეიძლება რაღაც მიმართულებები იყოს, რომელიც პირდაპირ მარტივად გადავიდეს მომავალში. ჩვენი თანამშრომლების რეაგირებები ახლა რო ვუყურებთ ორგვარია, ზოგის ძალიან მოწონს, აღფრთოვანებულია და იძახის რომ ესეთი კომენტარებიც ჰქონდა რომ დილას რო დავჭექი საღამომდე არც გამხსენებია რომ რაღაცა სხვა გამეკეთებინა, ჩაი დამესხა, ყავა დამელია, საჭმელი მომემზადებინა, ზოგისთვის ძალიან რთულია და იძახის რომ ერთი სული აქვს უკვე აი ამ 2-3 დღეშიც კი რაც გადავიდნენ, ძალიან რთულია და უნდა რომ დროზე დაუბრუნდეს ჩვეულ რეჟიმს. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის რომ თითოეულის ასე ვთქვათ სიტუაცია გავითვალისწინოთ. ძალიან ბევრი წავიკითხე და გამოვეხმარები ასევე ნინო მახსენა რომ მნიშვნელოვანია რომ ყველას სახლში არ აქვს შესაბამისი პირობები, ბავშვები ყავს, ცალკე ოთახის და ცალკე ადგილის მოწყობის შესაძლებლობა არ აქვს და ესეც ჩვენი მენეჯერების ინსტრუქციაში ჩავდევით რომ როდესაც იქნებათ ვიდეო ზარები, განსაკუთრებით რამდენიმე ადამიანის შეხვედრა, ასე ვთქვათ, ჩატარდება ვიდეო ფორმატში, იქ გაითვალისწინონ ეს ყველაფერი და ასე ვთქვათ, გაგებით მოეკიდონ ერთმანეთის მდგომარეობას და ამის გამო ვიღაცა არ დაიჩაგროს და არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ზედმეტი კიდე კომენტარების გაკეთება აქედან გამომდინარე. VPN-ებს რაც შეეხება ჩვენც, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, უყურებთ ყოველდღიურად როგორ იყენებენ, რამდენი შედის, თუმცა ეს არანაირად კონტროლის მექანიზმი არ არის, პირიქით ჩვენ თანამშრომლებს რომ არ გამოიყენონ თუ არ შედიან რაღაც პროგრამაში სამუშაოდ, რომლისთვისაც არის საჭირო VPN-ი, სხვა შემთხვევაში ჩვეულებრივ იმუშაონ ინტერნეტით VPN-ის გარეშე, რომ არ გადაიტვირთოს ქსელი, არც ჩვენი და ზოგადადაც უკვე ვიცით, რომ თავარი გამოწვევა ეხლა ტექნოლოგიური მთელ სოფლიოში არის ამ ინტერნეტის ქსელების დატვირთვა. ჩვენ შევძელით გადავედით ეხლა სწრაფად მოვახერხეთ და Microsoft Teams-ზე გადავედით ძალიან აქტიურად ვიყენებთ სხვა არხებთან ერთად და აქაც ასე ვთქვათ, კარგი შესაძლებლობები ვნახეთ, როგორ დაგვინტეგრირებინა ჩვენს არსებულ სისტემებთან, თუმცა ბევრი სხვადასხვა საშუალებაც არის და ამაშიც არ შევზღუდეთ ხელმძღვანელები, ყველას უთხარით, რომ მანამდე, რა თქმა უნდა, ყველა რაღაც დონეზე იყენებდა სხვადასხვა არხებს და რომელშიც უკვე გრძნობდნენ კომფორტულად თავს, რომელიც უკვე გამოცდილი ქონდათ, ასე ვთქვათ, იქ გაეგრძელებინათ მუშაობა. ხო, მოკლედ ეს არის, არ მინდა რომ ძალიან გამიგრძელდეს, რაც მინდა ბოლოს თქვა არის ის, რომ ძალიან მიხარია რომ სერგო ეს დააორგანიზე და კიდევ მინდა შემოგთავაზოთ, რომ როდესაც ეს ყველაფერი ჩაივლის და ასე ვთქვათ, ყველა ჩვენ ესე ვშევით დოკუმენტირებას ვაკეთებთ ახლა ჩვენი მიგნებების, სირთულეების, პირიქით მიღწევებისაც და მე კარგი იქნება თუ ამას ყველაფერს ერთმანეთს გავუზიარებთ და მოვძებნით გზებს, რომ გრძელვადაში უფრო ეფექტურად შევძლოთ ეს ყველამ გამოვიყენოთ ჩვენს სამუშაოში და უფრო ეფექტურები გავხადოთ ჩვენი თანამშრომლები. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ნამდვილად ძალიან კარგი იდეა და ძალიან კარგი წინადადება, რომ როდესაც გადაივლის და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე გადაივლის. მეგობრებო, უკვე დავჯდებით ავაზე და არა მხოლოდ. მე მაქვს რამოდენიმე ჩემი კოლეგის, ასე ვთქვათ, მოსაზრება უკვე წინადადება, რომელიც მივიღეთ HRPA-ში, სადაც გვთავაზობენ, რომ ესეთი პრაქტიკები დაქეისდეს და გაზიარდეს უკვე, ასე ვთქვათ, кейსებად, მათ შორის ის რაც იყო წარმატებული, ისაც იყო წარუმატებელი, ის შეცდომები, რომელიც იყო დაშვებული,
ის ასე ვთქვათ გამოწვევები რომელიც იყო გადალახული ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ხშირ შემთხვევაში გარკვეული პრაქტიკები გამეორდება მაგრამ იქნება ასევე გარკვეული ორგანიზაციების შემთხვევები რომელიც იქნება განსხვავებული და ეს ძალიან კარგია რომ ასე ვთქვათ დავაპრაქტიკოთ და გავაზიაროთ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დიდი მადლობა მოდით გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე გუგამ დასვა პირველი კითხვა რომელიც ეხებოდა мотиваციას როგორ ზრუნავთ мотиваციის შენარჩუნებაზე იმ თანამშრომლების შემთხვევაში რომლებიც უკვე პრინციპში გადასულებიან სახლიდან დისტანციურად მუშაობაზეო როგორ უზრუნველყოფთ თუ გაქვთ უკვე ეს პრაქტიკები მიუხედავად იმისა რომ ცოტა დრო არის გასული პრინციპში სპიკერებიდან თუ გნებავთ ნებისმიერ შეგიძლიათ ასე ვთქვათ გამოცდილება გააზიაროთ კომპანიების სიტყვას ანუ ერთი კვირა და ცოტა მეტი ჯერ არ არის ნამდვილად საკმარისი პრაქტიკა იმისთვის რომ ვიფიქროთ мотиваციის ამაღლებაზე ან საერთოდ გავზომოთ мотиваცია, ამიტომ ეს არ არის ჩვეულებრივი და ტიპიური დისტანციური სამუშაოს რეჟიმი. დისტანციური მუშაობა კიდევ ერთი თემაა და იზოლაცია კიდევ მეორე. ეს ისედაც სტრესული გარემოა. შეუძლებელია ვთქვათ, რომ იგივე ეფექტურობის მოლოდინი შეიძლება ქონდეს ვინმეს, განსაკუთრებით პირველ კვირაში, იმიტომ რომ თვითონ ფსიქოლოგიურად ამ ფაქტორთან შეგუება გვიჭირს ყველას ძალიან, რომ სახლიდან გასვლაში არც თუ ისე თავისუფლები ვართ. ჩვენ რაც გავაკეთეთ გამომდინარე იქიდან რომ ამ პროცესს დროებითად უყურებთ და იმედია ყველა თქვენთაგანი და არ განვიხილავთ ამ მოცემულობას სამუდამო რეჟიმად დავტოვეთ სამუშაო პროცესები იგივე და უცვლელი ანუ არაფერი არ შევცვალეთ მათ შორის არც დილით სამუშაო დროის დაწყებასა და საღამოს დასრულებას შორის პარასკევის მოკლე დღეც კი პარასკევის მოკლე დღეთ შევინარჩუნეთ იმიტომ რომ არ გვინდა როცა დავბრუნდებით ჩვეულ რეალობაში ასე ვთქვათ იქ კიდე დიდი ცვლილებები იყოს გადასატანი ხელახალი შეგუების თვალსაზრისით. ეხლა რითაც ვამოტივირეთ ზუსტად ის დაპირებაა, რომ თუ იგივე პროდუქტულობა შევინარჩუნებთ გრძელვადიან პერსპექტივაში დედლაინებთან მიმართებით, პროექტების ხარისხთან მიმართებით, დავპირდით, რომ მივცემთ არჩევანის თავისუფლება სამომავლოდ დისტანციურ მუშაობასთან მიმართებით და ამან ძალიან ამოტივირათ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ტექ კომპანიას და მილენიელების კომპანიას, რა თქმა უნდა, ბევრჯერ გვქონდა თანამშრომლებისგან შემოთავაზება თხოვნები, რატომ არ უშვებთ თავისუფალ არჩევანს დისტანციურ მუშაობაზე და როგორც კომენტარებში ვნახე, კითხვაც იყო ამასთან დაკავშირებით აქამდე რატო არ გააკეთეთო და გულწრფელად გეტყვით ზუსტად შიშების და უნდობლობის გამო, რომ რა მოხდება თუ ამ არჩევანზე გადავალთ და ხომ არ დაარღვევს ეს სამუშაო პროცესებს. ეხლა ნამდვილად არაჩვეულებრივი ექსპერიმენტია იმისათვის, რომ დავინახოთ რა შეგვიძლია დისტანციური მუშაობის დროს და შედეგებით შესაბამისი იქნება უკვე აღარც შიში იქნება იმის, რომ ეს ჩვეულ რეჟიმად გავხადოთ და არჩევანის თავისუფლება იყოს. დიდი მადლობა თამარ. დიახ, სხვა კოლეგებს თუ გსურთ გააზიაროთ თქვენი გამოცდილება. ლელა. დავამატებ მე თუ ან ლელა მოდი თუ გინდა თანმიმდევრობით წავიდეთ როგორც. თავიდან ვიყავით. არა ნინო თქვი შენ და მე დავამატებ. ხო, მე მოკლედ ვიტყვი, ანუ ერთი არის რომ мотиваციაზე ესე ვთქვათ, რომ პირველ რიგში რომ ეს დისტანცირება არ იყოს პირველი რაც გვაქვს გარდა სხვა რაღაცა შეხვედრებისა ყოველ დილას 10 საათზე ყველა მენეჯერი იწყებს სადღაც 30 წუთიანი ვიდეო კოლით თავის თანამშრომლებთან, თავის სამსახურთან ასე ვთქვათ, სადაც ანუ ძალიან მარტივად გადიან წინა დღის სამუშაოს და იმ დღეს დაგეგმო სამუშაოს და თან ჩვეულებრივ როგორც ახლა ყავაზე დავждებოდით დილას და მოვიკითხავდით ერთმანეთს, ესე კითხულობენ ერთმანეთს. პლუს გვაქვს ანუ ჩვენი Facebook ჯგუფი, სადაც ჩვენ HR-ს და მარკეტინგს გვაქვს ერთდროულად ყველა სამსახურისგან ინფორმაცია მირა გააკეთა, რა შედეგები გვაქვს, რაოდენობრივი და ასე შემდეგ და ამის აფიშირებას ვახდენთ, ვავლენთ ყველაზე ასე ვთქვათ აქტიურ წარმატებულ თანამშრომლებს, ყველას ვინც კი ჩართული იყო რამე მხრივ აქ ამ ვთქვათ დისტანციურზე გადასვლაში მადლობა გამოეცხადა პერსონალური, საჯარო ასე შემდეგ და აი შემდეგ კვირებში უფრო ამ დროს ვევლით ამ გამოწვევას რომ мотиваცია უფრო დაიკლებს, ეხლა ჯერ კიდევ ასე ვთქვათ ეიფორიული მდგომარეობა ახალ ცვლილებასთან დაკავშირებით, მათ გეგმავთ რომ უფრო აქტიურად ვიყოთ ჩართული და მუდმივი კომუნიკაცია გქონდეს და ურთიერთობა მენეჯერებთან და თითოეულ თანამშრომელთან. ამ ეტაპზე ეს არის რასაც გეგმავთ. მადლობა.
ლელა? ჩვენ რაც შეგვეხება აქტიურად ვიყენებთ ძალიან workplace, სადაც ანჯეიმ ჩვენმა გენერალურმა დირექტორმა დაიწყო და ჩვენც ახლა გავაგრძელებთ ეს პრაქტიკა გვაქვს რომ ვაკეთებთ ხოლმე ლაივებს, სადაც თანამშრომლები ლაივში ვესვამენ კითხვას და იქ ვპასუხობთ. და ამ თვალსაზრისით მუდმივად ხაზზე ვართ მათთანაც და შესაბამისად თავიანთი ფუნქციების კუთხით ყველა დირექტორი მუდმივად ხაზზე არის თანამშრომლებთან. Skype იქნება ეს თუ შესაბამისად workplace-ი. სამუშაო ტემპსაც ვიტყვი, რომ პრინციპში სულ ვაანალიზებთ ყოველ დღის ბოლოს დირექტორები ვიკრიბებით და საუბრობთ ამ თემაზე. არც ერთი ამ ეტაპზე ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც თვალსაზრისით ამ ეტაპზე დაგეგმილი როლაუთიც კი არ შეჩერებულა. გამომდინარე იქიდან, რომ ის თანამშრომლები, რომლებიც ეხლა ანძებზე მუშაობენ, რამდენიმე თანამშრომელია, 2 ჩვენი მხრიდან და ვენდორის მხრიდან უფრო მეტი თანამშრომლები, მუდმივ როლაუთს ვერ გავაჩერებთ, იმიტომ რომ დაპირდა კომპანია ხალხს ეს როლაუთი იქნებოდა და შესაბამისად ამ თვალსაზრისითაც მუდმივად მიმდინარეობს ამ ხალხის мотиваცია, თქვა ვინც ახლა გასულია და შესაბამისად ეს იქნება ლაივების თვალსაზრისით, წერილების თვალსაზრისით, რომ იმ თვალსაზრისით მუდმივად გვახსოვს ეს თანამშრომლები და ამ мотиваციას პირდაპირ გეტყვით, რომ არა მარტო არა ფინანსურით, არამედ ფინანსურითაც ვაკეთებ, თქვა, აი ჩვენ მაგალითად ახლა დავხურეთ მაღაზიები და შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ ეს ხალხი დისტანციურად ვერ იმუშავებს, 1 მარტამდე მათ განსხვავებული ანაზღაურების სისტემა აქვს, ანუ ფიქსირებული და გამომუშავებაზე. ჩვენ ჩავთვლით, რომ აი ამ თვის განმავლობაში ამ ადამიანებმა შეასრულეს 100%-იანი გეგმა და ამ თვალსაზრისით გადავხდით მათაც და ოპერატორებსაც ხალხსაც. იგივე ვთქვათ, ქონდა გავიდა მესიჯი ჩვენგან, რომ ის თანამშრომლები, რომლებიც აი ესე რაღაც თვალსაზრისით ვერასოდეს ვერ გადავლენ დისტანციურზე, ხო, ვინც ემსახურებიან საბაძო სადგურებს, ახლა როგორ შეიძლება დისტანციურად ემსახუროს საბაძო სადგურს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ რაღაც პროგრამული თვალსაზრისით ხდება ფიზიკურად სარემონტო სამუშაოებია, მათთანაც გაჟღერებული იყო, რომ კომპანია ამ ასე ვთქვათ efforts აფასებს და შესაბამისად ეს დაფასება კიდე გარდა იმის, რომ ეს აღინიშნება გარდა სხვა ფინანსური мотиваციისა. ანუ რეალურად აქ ერთვება როგორც ფინანსური, არაფინანსური თემაც, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ერთი მხრივ თანამშრომელი უნდა იყოს დაცული და თან მოტივირებული ამ თვალსაზრისით. როგორ გამოგვივა ეს საბოლოო ჯამში ალბათ უფრო რამდენიმე ერთი თვე მაინც ჭირდება ამას, რომ საბოლოო ჯამში რაღაც შედეგი დავინახოთ, თუმცა ამ ეტაპზე ნამდვილად არ უჩივით. და ამას ვაბრალებთ უბრალოდ იმიტომ, რომ იმას, რომ გარკვეულწილად რაღაც მსგავსი გამოცდილება, აი თუნდაც კვირაში 2 დღე ყველა ძალიან აქტიურად იყენებთ ამ თემას, დისტანციურ. ჩვენ ბეძახით არა სახლიდან მუშაობას, არამედ დისტანციურ მუშაობას, იმიტომ რომ არანაირად არ ვსხუდავთ აგარაკიდან, კაფედან, სადაც უნდა იყოს, იმ თვალსაზრისით ეხლა სხვა სიტუაციაა ზოგადად, მაგრამ საერთოდ ვამბობთ დისტანციურ ხაზგასმით და ყოველთვის ვასწავლით მენეჯერებს, რომ მოთხოვთ თანამშრომლს იყოს სახლში, იმიტომ რომ ეს არის დისტანციური მუშაობა და არა ეს დამოკიდებულება გაქვს ჩვენ ამ თემასთან მიმართებაში. დიდი მადლობა ლელა. ნინო, ხომ არ დაამატებ რამეს და შემდგომ კითხვა. დავამატებდი, ანუ სახლიდან მუშაობა ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ნამდვილად მეც მქონდა მსგავსი ჩემი გოგოებიც აქ არის სადღაც და მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს გამოუცხადე, რომ ორშაბათიდან всё დღეიდან გადავდივართ, ორშაბათს გამომიცხადე, ძალიან კომფორტულად ვზივართ კაფეშიო. ამიტომ ესეთი ისენი გაუგებრობები რო არ იყოს, ამიტომ ხმარობთ სახლიდან მუშაობას, იმიტომ რომ ამ სიტუაციაში ვფიქრობ ესეა, თორე დისტანციურად, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადგილიდან, ქუჩიდან, აი არ მნიშვნელობა. რაც შეეხება мотиваციას, ჩვენ task management-ის მუშაობთ, არის უამრავი პლატფორმა, ამის საკონტროლებელი, კონკრეტულად გვაქვს კონკრეტული დავალებები ყოველი დღისთვის, ან რაღაცა გარკვეული პერიოდისთვის და ზუსტად ვიცით, ვინ რა დავალება, რა პერიოდულობით, როგორ უნდა შეასრულოს. ვართ სუმუდმივად ხაზზე და სახლიდან მუშაობის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომელი იყოს სულ ხაზზე. და ეს კარგად ესმოდეს მას და კარგად იცოდეს, იმიტომ რომ და იცოდეს, რომ სამუშაო საათები ხარ სამსახურში, ოფისში, სადაც ახარ არის სამუშაო საათები და ყოველთვის უნდა იყოს შეძლების დაგვარად, კი არა და აუცილებლად უნდა იყოს მოთხოვნისთანავე ხაზზე. ამიტომ კონტროლის უამრავი მექანიზმებია, ყველამ ვიცით, ვინ რას აკეთებს იმ კონკრეტული პერიოდის განმავლობაში და ძალიან მარტივი საკონტროლებელია გააკეთეს თუ არა, ვინ რა შედეგი დადო და ასე შემდეგ.
ხაზზე ყოფნა მუდმივად ხნეობაში, მოტივირებაში და გუნდურობაში გვიწყობს ხელს მაქსიმალურად. დიდი მადლობა ნინო. ალბათ კი გაიღერა უკვე რომ ასე ვთქვათ ცოტათი ნაადრევია ალბათ ჯერჯერობით მოტივაციაზე და ჩართულობაზე და KPI-ებზე საუბარი სულ რაღაცა ერთი კვირა გავიდა აი ამ ასე ვთქვათ გადასვლის პერიოდიდან, მაგრამ აქვე მე ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე ასევე მეორეს მხრივ რთულად შესაფასებელი იქნება ალბათ ეს პრაქტიკა ერთი კვირის თუნდაც იმიტომ რომ ეს არ არის ორდინალური შემთხვევა და მდგომარეობა დისტანციურ მუშაობას დავარქვევ თუ სახლიდან მუშაობას. ზოგადად ფონი დეპრესიული თუ ასე ვთქვათ პანიკური თუ ზოგადად ნეგატიური იმდენად მაღალია, რომ ძალიან რთულია ეხა გამიჯნო ასე ვთქვათ შენი ადამიანური მდგომარეობა, შინაგანი მდგომარეობა და ასე ვთქვათ განწყობა და არ იყო ასოცირებული რაღაცა აი ამ სიტუაციაში, რა სიტუაცია დღესდღეობით არის. ამიტომ ეფექტურობა, ეფექტიანობა, ჩართულობა, მოტივაცია და ასე შემდეგ, მე მგონი ალბათ რაღაცა პერიოდის გასვლის შემდგომ უფრო კარგად მოხდება ამის კალიბრაცია და უფრო მეტად შევძლებთ უკვე რომ ვისაუბროთ რაღაც გარკვეულ ინსტრუმენტებზე, კონტროლებზე თუ ახალისებებზე. ასე ვთქვათ, კითხვებს გავაგრძელებდი. მარიამის დასმული კითხვა იყო რამოდენიმე. მათ შორის მარიამი გთხოვდა რომ იქნებ კიდევ ერთხელ ჩამოვყაროთ ის პრობლემები, რომელიც დისტანციური მუშაობის დროს ერთი კვირის თავზე მაინც უკვე არის გამოვლენილი და თუ გამოყოფდით, ასე ვთქვათ, თითო-თითო ისეთ ძალიან თვალსაჩინო გამოწვევას, პრობლემას, რომელსაც წააწყდით ამ ერთი კვირის განმავლობაში, რომ გაუზიაროთ ჩვენს კოლეგებს. მადლობა. ავიწყებ მაშინ თუ შეიძლება. ისევ სიტუაციის განსხვავებულებიდან გამომდინარე, მთავარი სტრესის მართვა და სტრესთან დაკავშირებული თემებია აქტუალური ამ კვირაში ნამდვილად. მე დამატებით იმასაც გეტყვით, რომ ზუსტად იმიტომ რომ ვართ გლობალური ჯგუფის წევრები და არა მხოლოდ საქართველოს ოფისი, საქართველოს გარდა კიდე 6 ქვეყანაშია წარმოდგენილი ჩვენი კომპანია ბეცონ ჯგუფის სახელით. აბსოლუტურად ერთი და იგივე პრობლემები და გამოწვევები გვიდგას ყველგან და ასეთი ერთნაირად მოუმზადებელი თუ იყოს სამყარო ცვლილებების მიმართ, ჩემთვის ეს აღმოჩენა იყო ნამდვილად. კონკრეტული სამუშაო გამოცდილებით შემიძლია ვთქვა ევროპაზე, სადაც ვართ 6 ქვეყანაში კიდე წარმოდგენილი და ამერიკაში ჩემი მეგობრებითაც, რომლებიც ანალოგიური პრობლემების წინაშე დგანან. აქ არ არის საუბარი არჩევანში და ჩვენ გადაწყვეტილებაში, არის განსაკუთრებული ემერჯენსი სიტუაცია, რომელიც ყველასთვის სტრესულია. როდესაც მით უმეტეს გეზღუდება თავისუფლება სახლიდან გასვლის სახით. ამიტომ ყველაზე მთავარი იყო ესეთი ემოციური ფაქტორები და ამის მართვა და თანამშრომელთა ისეთი ბანალური მოთხოვნების კი დავაკმაყოფილეთ მთლიანად გლობალურად ჯგუფის დონეზე, რაც სხვა შემთხვევაში ალბათ სასაცილოდ მოგვეჩვენებოდა, როგორც არის მონიტორების სახლში წაღება თუ სამუშაო სკამების, საოფისე სკამების, რომ იქ უფრო მეტად კომფორტულად ეგრძნოთ თავი და მივეცით ამის თავისუფლება, აბსოლუტურად ყველანაირი ინვენტარი გაიტანეს, რაც კი ჭირდებოდა სახლში სამუშაოდ. ოჯახის წევრებთან დაკავშირებული პრობლემები არის ასევე მსოფლიო პრობლემა და აღმოჩნდა, რომ ახლა ვიცნობთ საკუთარ ოჯახის წევრებს და არ ყოფილან ცუდი ხალხი. ესეც მსოფლიო დონეზე გამოტანილი დასკვნა უმეტეს შემთხვევაში. თვით ორგანიზებასთან და რეჟიმთან დაკავშირებით გულწრფელად გეტყვით, ჩვენს კომპანიაში არ დაგვიფიქსირებია მსგავსი პრობლემები, რომ აი ვინმე თქვა, რომ რეჟიმი შეეცვალა და ეხლა დილით გაღვიძება უჭირს ან ღამის რეჟიმზე გადაერთო, ჯერ არ ყოფილა ამ ერთ კვირაში და კვირანახევარში მსგავსი პრობლემა, უფრო მეტად არის აი სახლში კომფორტული სამუშაო სივრცის მოძებნის პრობლემა და არც ეფექტურობასთან დაკავშირებით ჩართულობა კონცენტრაციაშიც თუ მყუდრო სამუშაო ადგილს იპოვნიან, საერთოდ არ აქვს ის მომენტი, რომ სახლი დასვენებასთან ასოცირდება და ამიტომ აქედან ვერ ვიმუშავებ. უფრო მეტად ესეთი თემები გამოიკვეთა და მოტივაციაზე კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, როცა ვსაუბრობთ, ამა მხოლოდ კონტროლით ვერ ვამოტივირებთ, აქ სტრესთან გვაქვს საქმე და უფრო მეტად ხარდაჭერა და ჩვენგან გამხნევება ესაჭიროებათ და რითაც ჩვენი HR გუნდი და მენეჯმენტ გუნდი დღეს ძალიან აქტიურად არის დაკავებული, რომ ყველას ასე ვთქვათ წუწუნი და თუნდაც ემოციური მდგომარეობა დაასაპორტოს. ეს არის რაც შემიძლია ჩემი მხრიდან თქვა. ერგო სხვა კოლეგებს ხომ არ გსურთ გააზიაროთ პრობლემებთან დაკავშირებით? იგივე რიგითობით მე მგონი. ბატონო? მე მგონი იგივე რიგითობით წავიდეთ და კი ბატონო.
რა ვიცი, ჩვენთანაც ძირითადად დააფიქსირეს ეს workplace-ზე, როდესაც პოსტავთ ხოლმე, იქ ყველა აფიქსირებს, რომ თურმე როგორი კომფორტული სკამები გქონია ოფისში და მართალი რომ გითხრათ, ჯერჯერობით არ გქონია ეგ თემა, რომ ვიღაცას მოემართა ჩვენთვის, რომ იქნებ სკამი წავიღო, მაგრამ კარგი იდეაა, თამარ, მადლობა, გავითვალისწინეთ, მართლაც შეიძლება, რომ რატომაც არა თუ ჭირდება მონიტორი და სკამი წაიღოს და დააბრუნოს მერე თანამშრომელი სახში. გამოკითხვასაც ვატარებთ ამასთან დაკავშირებით ჩვენ და გვაქვს რაღაც ვადა მიცემული შემდეგი კვირის ბოლოს გვექნება შედეგები რას თვლიან რა არის მათთვის კომფორტული და რა არის ასე ვთქვათ ნაკლებ კომფორტული და ამასთან დაკავშირებით უბრალოდ ეხლა არ მაქვს ჯერ მონაცემები მაგრამ იქითა კვირის ბოლოს მექნება უკვე თვითონ თანამშრომლები როგორ აფასებენ ამას დისტანციურ მუშაობას და რამდენად კმაყოფილები არიან ვთქვათ იგივე ხელი შემშლელი ფაქტორი რომელიც ჩვენ თუ ახსენეთ რამდენად მათთვისაც არის და ასე შემდეგ ჯერჯერობით ეს ინფორმაცია ესე მკაფიოდ არ მაქვს მაგრამ თუ მექნება აუცილებლად ჩვენ ჯგუფში გავაზიარებ ლელა მადლობა ნინო ჯინჯოლავა და მეკითხა რომ მეკითხო ხო ნუ ჩვენ ესე ვმუშაობთ მოდით შევთანხმდეთ რომ ჩვენთან თანამშრომელი რომ მოდის თავიდანვე ეძლევა ამის საშუალება რომ არჩევანი გააკეთოს მახსოვს ერთხელ ჩემო თანამშრომელმა სადღაც დაწერა ანამ რომ თავიდან როცა მითხრეს რომ შეგიძლია მოხვიდე ოფისში შეგიძლია არა მეგონა კულტურულად მაგდებდნენ სამსახურიდანა მაგრამ მიუხედავად ამისა ხო ადაპტაციაზეც იყო ამ მიჩვევა სჭირდება აუცილებლად სახლიდან მუშაობას მიჩვევადი არის და აუცილებლად ადაპტაციის პერიოდი აქვს თავისი. მერე უკან ადაპტაციის პერიოდიც აქვს, მეგობრებო. ოფისში მუშაობა ჭირს მერე. ხო. და ნუ თავიდან არის ხოლმე ძირითადად ადამიანებს უჩნდებათ რომ სახლში ვარ ან კაფეში ვარ სულ ერთიან ნებისმიერ პირობებში გონიათ რომ ეს არის რაღაცა თავისუფლება შეუძლიათ წიგნები იკითხონ რაღაცები რა თქმა უნდა ესეც შეუძლიათ მაგრამ ცოტა ხანი სჭირდებათ ამ რეალობაში მოსვლა რომ ეს არის ჩვეულებრივი სამსახური და time management-ის პრობლემებია როგორ გადაანაწილონ ეს ყველაფერი როგორ დაარეგულირონ ოჯახის წევრებთან სახლთან მერე ძირითადად ხოლმე იმაზე ლაპარაკი რომ რაღაცა პირობები არ არის ის არ არის ეს არ არის ოფისში ჯობია უფრო კონცენტრირდები გეხვეწები მოვალ და ასე შემდეგ მენტალურად მოდით შევთანხმდეთ რომ ჩვენთვის მუშაობა არის სამსახურში დილით დგებით სხვა შორის დავაკვირდი ამას დავაკვირდი როცა ჩემს შვილებს ყოველ დილით სკოლაში ვაღვიძებდი 9 საათზე და როცა ეძინებოდათ მივხვდი რომ ამ რუტინას ჩვენ ძალიან ბავშვობიდან ვაჩვენებთ ბავშვებს რომ აი 9 საათზე აუცილებლად უნდა იყოს ბავშვი სკოლაში ერთხელ დავფიქრდი რომ აი რო არ იყოს ამ 9 საათზე და მივიდეს დავუშვათ 12 საათზე მოხდება რამე გააცდენს ორ გაკვეთებს დავუშვათ მაგრამ გამოიძინებს და უფრო ბედნიერი და თავისინებით გაღვიძებული წავა მაგრამ არა მიჩვეულები ვართ ესე ჩვენ ბეჩვევით ამ რუტინას თავიდანვე რომ დილით უნდა ვიყოთ აუცილებლად რაღაცა ყველა ერთად უნდა შევიკრიბოთ როდესღაც სამსახურებში სკოლაში და ასე ბაღშიც და ასე შემდეგ ხო და მე ამისგან გადაჩვევა არის რთული და აი ეს ადაპტაცია ჭირს ხოლმე მაგრამ მიჩვევადია დიდი მადლობა მაგრამ ისევ გამეორებ არჩევანია ადამიანმა უნდა გააკეთოს ვიღაცისთვის მიჩვევადია ვიღაცისთვის არა და იმედია ისევ ამ არჩევანის წინაშე დავდგებით ძალიან მალე იმედია კი არ დარწმუნებული ვარ ძალიან მალე და ნუ გადავწყვეტ ის როგორ გვინდა დიდი მადლობა ინო ხო, ანუ ესე იგი სირთულეები სხვადასხვა არის და თვითონ თუ გვაინტერესებს დისტანციურ მუშაობასთან დაკავშირებით, ალბათ უფრო ერთი კვირის მერე, ორი კვირის მერე უფრო კარგად გამოჩნდება ეს, როდესაც უფრო შედარებით ასე ჩვეულ რეჟიმში გადავა ეს მუშაობა. ახლა რაც ქონდა ერთი იყო თვითონ გამოწვევები, როდესაც ეს სწრაფად მოგვიწია გადაყვანა ყველა თანამშრომლის ამ რეჟიმზე, ამ ხრივ რა იქნებოდა. თამარას დავეთანხმები რომ ასევე იყო რომ ეს დღემდე არის და ალბათ კიდევ დიდხანს იქნება სანამ ეს სიტუაცია რომ აი კორონასგან გამოწვეული სტრესის მართვა გვიწევს თანამშრომლების და ჯერჯერობით პირიქით ამ მუშაობამ ხელი შეუწყო რაღაც ცვლილება იყო ამაზე იყვნენ გადართულები და ნაკლებად ფიქრობდნენ სხვა რაღაცებზე და ყველა ამას აღნიშნავს რომ ძალიან კაია რომ საქმე გვაქვს და გვიწევს საქმის კეთება და საქმეზე ფიქრი და არა ამ პრობლემაზე
ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე და ყველაზე ასე ვთქვათ მე რასაც ვუყურებ და ჩვენთვისაც იქნება მთავარი იქნება რომ ეს მართვა ამდენი ადამიანის სადღაც 900 ადამიანის რომელიც არის სახლიდან მუშაობს ახლა ამ ყველაფრის მართვა იქნება მთავარი გამოწვევა ჩვენთვის ალბათ პირველ რიგში და ნუ თვითონ მე ადამიანების როდესაც ეს ჩვეულ რუტინას ადამიანებთან ურთიერთობა სოციალიზაციას წდებით ამ პლუს დამატებითი სტრესები ემატება და ეს ყველაფერი როგორ აისახოს სამუშაოზე ჩვენ ახლა გქონდა რომ იყო ბუნებრივად ვიღაცებს საქმე შეუცირდა და ამიტომ ნაკლებად დატვირთული იყო ხალხი იყო ვიღაცებისაც პირიქით თქვა IT HR-ი მარკეტინგი ვიც ვიყავით მენეჯერები გადართული ამ ხალხის გადაყვანაზე დისტანციურ სამუშაოში მათ 10-ჯერ მეტი საქმე ჰქონდა ვიდრე ჩვეულ მდგომარეობაში და მოკლედ აი ამ ყველაფრის დაბალანსება და ერთმანეთთან შეთანხმება იყო მნიშვნელოვანი. და ეს მუდმივი კომუნიკაცია გონია მთავარი გამოსავალი ჩვენც აი ლელამ რომ ახსენა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც დიდ კომპანიებს ვილაპარაკობთ რომ ამ დამსაქმებელმა ეს უსაფრთხოების შეგრძნება გაუჩინოს ამ ასეთ სიტუაციაში თანამშრომლებს, როდესაც დავიწყეთ გადასვლა, რაც პირველი რაც თქვენით იყო, რომ გავაკეთეთ ლაივი ჩვენი გენერალური დირექტორის და საოპერაციო დირექტორის, რომლებიც არიან ამ ჯგუფის, ასე ვთქვათ, საგანგებო რეჟიმში გადასვლის ჯგუფის ხელმძღვანელები, მათი, სადაც ასე ვთქვათ, დაამშვიდეს, აუხსნეს ყველაფერი, რატო ხდება, როგორ ხდება და ესეც ძალიან დაგვეხმარვა, რომ პირიქით ეხლა თანამშრომლები არიან ძალიან მადლიერები, რომ არიან ისეთ სიტუაციაში, სადაც გარე საგანგებო მდგომარეობა მათ ამში და სამუშაო გარემოზე არ აისახება უარყოფითად და საბედნიეროდ გვაქვს ამის შესაძლებლობა GPI-ში. და ესეც ძალიან კარგი არის, რა თქმა უნდა. თუმცა ახლა ვნახოთ, აი კიდე რაღაც დამატებითი გამოწვევები რა იქნება, როგორ გავუმკლავდებით, ამიტომ მინდა რომ მე კიდევ ერთხელ გაუზიაროთ ეს ყველაფერი ერთმანეთს. სერგვარისმის შემიხმა. რაღაცა პერიოდის გასვლის შემდგომ შეგვიძლია იგივე ფორმატში პრინციპში შევიკრიბოთ და კარგი აზრია. შუალედური გამოცდილებაც გავაზიაროთ. კი. სანამ გაზაფხულიც მოვა, ხო? დიდი მადლობა ნინო. ლელა, შენთან მექნებოდა კითხვა, შენ ახსენებდი, რომ საფრთხილო ქსელზეც გაქვთ გეგმა გადისტანციურების რამდენად ესია, თუ სწორად გავიგე. კოლ-ცენტრთან დაკავშირებით გავიგე, რომ გადაგყავთ დისტანციურზე სათაო ოფისთან ერთად და ფილიალებს კეტავთ. ანუ და პრინციპში გაყიდვები გადაიტანეთ დიჯიტალ გაყიდვებში, ხო? ლელა? როგორც უკვე გითხარით, დღეს გქონდა 18 საათიდან დაგეგმილი, მაგრამ გამომდინარე სიტუაციიდან რომ არ გაიხსნა ზოგიერთი სავაჭრო ცენტრები და შესაბამისად მოთხოვნა იყო რომ დაკეტილიყო, დღესვე დავკეტეთ ოღონდ 12 საათიდან და აბსოლუტურად გადავიდა დიჯიტალ არხებში. ჩვენი აპლიკაციის მოხმარების ხარისხი არის ძალიან მაღალი. ეს რომელშიც ასე ვთქვათ iOS-ისთვისაც არის და ჩვეულებრივად სხვა ტიპის პროგრამებისთვისაც და შესაბამისად იქ ძალიან აქტიურად ახერხებს ხალხი ამის შეძენას, რაც ჭირდება აქტივაციას და ასე შემდეგ და დანარჩენი მომხმარებლებისთვის, ვინც აპლიკაციას არ იყენებენ, კოლ-ცენტრი ეხმარება მათ, ასე ვთქვათ, ბექ-ოფისი და ოპერატორები ყველა მომსახურების ჩართვაზე. ანუ ერთადერთი რაც იქნება ამ შემთხვევაში გართულდება, ეს არის SIM change, როგორც უკვე გითხარით, და შესაბამისად კოლ-ცენტრიც უკვე ორშაბათიდან გადადის remote-ზე და ისინი სახლიდან იმუშავებენ. გასაგებია, დიდი მადლობა ლელა. ესე კიდევ ერთი კითხვა იყო onboarding-თან დაკავშირებით, ანუ თანამშრომლები, რომლებიც ეხლა ხანს მივიღეთ და onboarding-ის რეჟიმში იყვნენ, მათთან როგორი პრაქტიკებია, ანუ ამ ხალხთან როგორ გრძელდება მუშაობა? შაბათს გვაქვს ჩვენ ეგ პრაქტიკა, აქამდე არ მიგვიღია არავინ. 2 დღის უკან გავტესტეთ სტარლიფში ჩვენი პრეზენტაცია onboarding-ის HR team-ში, თუ როგორ წავიდო და რამდენად სახალისოდ და როგორ იმუშავებდა და კარგად იმუშავა. გარდა ამისა, hiring manager-ებთან, ანუ თვითონ უშუალო მიმართულების ხელმძღვანელებთან დავგეგმეთ უახლოესი 1 კვირის გეგმა, რა შეიძლება დისტანციურად გავაკეთოთ მოცემულ ახალ თანამშრომლებთან და ჩვენი სისტემა არის ესეთი, ანუ ერთი დღე ისედაც ეთმობოდა HR team-ის მიერ პრეზენტირებას კომპანიის კულტურაზე, ღირებულებაზე,
ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ გაცნობით დღეს. მეორე დღე იყო უშუალოდ მიმართულების მენეჯერთან ერთად უახლოესი კვირის და თვის გეგმის გაწერა, რას ველოდებით, რა გვინდა რომ შეასრულოს დასაქმებულმა და ეხლა ამ ყველაფერს გავაკეთებთ ვირტუალურად. ანუ პირველი დღე ისევ იქნება HR-თან, მეორე დღე უშუალოდ გუნდთან და მიმართულების ხელმძღვანელთან იგივე ტექნიკური პლატფორმის გამოყენებით და შემდგომ იქნება სასწავლო რეჟიმი რამოდენიმე დღიანი სხვადასხვა პროგრამებში, რაში უნდა იმუშაოს და როგორ. ამის მერე გადავალთ უშუალოდ დავალებების მიცემაზე უკვე დისტანციურად და თუ ჩვენც ესე ვიქნებით, ისე ახალ თანამშრომლებიც იგივე რეჟიმში ჩაერთვებიან. დიდი მადლობა, თამარ. საკომუნიკაციო არხებთან დაკავშირებით დაისვა ძალიან ბევრჯერ კითხვები, რომ რა ტიპის საკომუნიკაციო არხებს იყენებთ და ამაზეც თუ შეგიძლიათ თქვენი პრაქტიკები გაგვიზიაროთ, ვიცი რომ კომპანია-wide იქნება, ასე თქვა, დანერგილი, მაგრამ მაინც თუ არის ისეთი, რომელიც შეიძლება კოლეგებმა, რომელსაც არა კომპანიაში დანერგილი და სახელდახელოდ შეიძლება, ასე თქვა, გადმოტვირთონ, ჩამოტვირთონ, გამოიყენონ, ასეთი მიგნებები თუ გაქვთ, კარგი იქნებოდა ამის გაზიარებაც. კი ბატონო, ჩვენ ვიყენებთ არაში და დანერგილს, ანუ ყველა ინტერნეშნალური Teams-ი ყოველთვის იყო ჩვენი საკომუნიკაციო არხი და ჩანელი Starleaf-ი, რომელიც ვიდეო კონფერენციებისთვის არის ძალიან კარგი და ძალიან პრაქტიკული და ასევე მესამე შიდა არხი, რომელსაც ვიყენებთ, არის Slack, ესე ქვია, რომელიც ასევე ძალიან მოქნილია, მათ შორის მობაილ აპლიკაციებიც აქვთ ბოლო ორ ჩამოთვლილს. რაც შეეხება task management-ისთვის, ჩვენ ვიყენებთ Jira პროგრამას, რომელიც ასევე გარედანაც მისაწვდომია და შესაბამისად ძალიან კარგად ჩანს თანამშრომლების workflow ყოველდღიურ რეჟიმში. დიდი მადლობა. ლელა? ჩვენი, ასე ვთქვათ, default პროგრამებიდან ეს არის Skype for Business-ი, Blue Jeans-ი აუცილებლად, რომელიც ასევე უფასოც არის რაღაც დონეზე. თუმცა გვაქვს მენეჯერებს, გვაქვს მხოლოდ აკაუნტები და შეგვიძლია გაკეთება და მთლიანად კომპანიას აქვს town hall-ის ჩასატარებლად 200 თანამშრომელი შეგვიძლია მოვიწვიოთ და ჩავატაროთ. ძირითადად ეს არის ძალიან აქტიურად სარგებლობთ ჯგუფებით თავისთავად workplace-ზე, ეს არის ჩვენი შიდა საკომუნიკაციო პლატფორმა. workplace-ზე არის ჯგუფები, ჩატი ჩვეულებრივად, ასევე WhatsApp-ი, რომელიც ძალიან აქტუალურია და გარდა იმ workplace-ის ჩატებისა, თალკე WhatsApp-ის ჩატებიც არსებობს და რატომღაც დირექტორატისთვის WhatsApp-ი ბევრად უფრო კომფორტული აღმოჩნდა ამ თვალსაზრისით და სულ WhatsApp-ში მიმდინარეობს ჩვენი კომუნიკაცია. ძირითადად ეს არხებია კი. და ნუ თავისთავად აი task management-ის თვალსაზრისით Jira-საც იყენებენ ჩვენები უკვე სპეციფიური ამოცანების თვალსაზრისით და კიდევ სხვა რამდენიმე პროგრამა, რომელიც გამოყენებად იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ჯინჯოლავა? შეხვედრებისთვის და ესეთი კონფერენს კოლებისთვის და იმისთვის ვიყენებთ Zoom-ს. ძალიან კარგად აქვს გამოცდილი და მშვენივრად ვიყენებთ ჩვენ ყოფნის. ისეთი სისტემატიური კომუნიკაციისთვის ვიყენებთ Messengers. გარე კომუნიკაციისთვის, გარე კომუნიკაციას გვჭირდება, რა თქმა უნდა, და კლიენტებთან ძირითადად ვიყენებთ ყველაფერს აბსოლუტურად, რაც კლიენტს აწყობს, WhatsApp-ს, Viber-ს, Skype for Business, ნებისმიერს, რაც აწყობს, ვინც გვიკავშირდება. გასაუბრებებისთვისაც ასევე რაც მისაღებია კანდიდატისთვის, ანუ ჩვენ კანდიდატს რაღაცა განსაკუთრებულს არ ვთქვით ხოლმე, რაც თვითონ მისთვის, რომელი აპლიკაციაც არის მისაღები ამ აპლიკაციას, ასევე მინდა დავამატო, რომ დისტანციურად მე იმდენად მივეჩვიე ესე მუშაობას, რომ დისტანციურად დღემდე მართავ მშენებლობის პროცესს და დისტანციურად ვარ დიეტაზე. ვაუ! დისტანციური დიეტა ცალკე ვებინარი თუ და გაგვიზიარო. ეს რაღაც მაგარი თემაა. ეს მე არ მომიფიქრებია სხვათა შორის, მაგრამ ძალიან კარგია. მე გაგიზიარებ. აუცილებლად. ნინო? დავიკელი სხვათა შორის 20 კილო. ვაუ! ძალიან მაგარი. დისტანციური დიეტა. კიდევ ერთი არ მესმოდა და თუ შეიძლება ბოლო როდის დასრულდება ეს каранტინები რომ შემოგხილ. ნინო არ მესმოდა ბოლო ფრაზა, მაგრამ დავიკელი გავიგონე და ძალიან დისტანციურად მართავ მშენებლობის პროცესს და დისტანციურად ვარ დიეტაზე. და -20. ლელა, -20.
ესე იგი მე არ ვიცი. დაცირდება საკვებისგან. ები აღარ ხდება დისტანციური. დავთუნ. ეგეც კაია. ეგ ყველაზე საუკეთესო ვარიანტია. ნინო, ორივეზე ვეწერები მეპირადად. ბატონო? მშენებლობაზეც და დიეტაზეც ვეწერები ნინოსთან ტრენინგს. იგი მშენებლობა მე თვითონ გამოვიგონე და გაგიზიარებთ. ხო. და დიეტა მე არ გამომიგონებია, მაგრამ იმასაც გაგიზიარებ. კი ბატონო, ძალიან კარგი. ხო, არხებს რაც შეეხება ჩვენ, ანუ ყველაზე ისე ფართო მასშტაბიანად ვიყევთ Microsoft Teams, განსაკუთრებით როდესაც რაღაცა დოკუმენტებზე გვაქვს ერთობლივად სამუშაო, ძალიან კარგი საშუალება იქ რო გააზიარო და პირდაპირ ერთობლივად რამდენიმე ადამიანმა იმუშაოს და ამისთვის კარგად ვიყენებთ. და დანარჩენი Zoom-ი ვიდეო კოლებისთვის მოკეთ იმის მიხედვით, იმიტომ რომ იცით რომ ეხლა ყველა ხან Microsoft Teams-ი ჭედავს, ხან Zoom-ი ჭედავს. ეხლა მაგალითად გუშინდა დღეს გავუცადეთ რომ Google-ის Hangout-ი ყველაზე ნაკლებად ჭედავდა ვიდეო ზარების დროს და მოკეთ იმის მიხედვით რომელი ნაკლებად არის დატვირთული, ყველას ვიყენებთ და ნუ WhatsApp-ი რა თქმა უნდა, ამასაც ბევრთან აქტუალურია, ისედაც იყენებდნენ და ამიტომ გავაგრძელეთ, რომ ნაკლები ასე ვთქვათ, დისკომფორტი შეგვექმნა ადამიანებისთვის და შეჩვეული არხები გამოეყენებინათ. და ნუ იმეილით, რა თქმა უნდა, შიდა კომუნიკაციისთვის და კლიენტებთან და გარე კომუნიკაციისთვის თავისი გაწერილი ასე ვთქვათ, გაიდლაინით ისევ და ისევ მუშაობს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ესე იგი, მაინც ლიდერობს სადღაც Teams-ი, Slack-ი, Zoom-ი და Skype for Business. ნუ რა თქმა უნდა მეილი თავისთავად კორპორატიული მეილი. ბრწყინვალეა, პრინციპში ამ ეტაპზე კითხვები არ არის, იმიტომ რომ მეორდებოდა და გადაუვარეთ ამ კითხვებს. რიმარკების სახით, კომენტარების სახით თუ გსურთ რომ გააზიაროთ, ასე ვთქვათ, აი ამ დისტანციურ მუშაობასთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე აქვე დავაანონსებ მორიგ თემას, რომელსაც უკვე მომდევნო კვირის ორშაბათს ან სამშაბათს ზუსტად ამას დავპოსტავთ ჩვენს Facebook-ზე. თემა იქნება HR compliance, ანუ HR შესაბამისობა. ძალიან ბევრი კითხვები ჩდება შრომითი ურთიერთობების მართვასთან და რეგულირებასთან და კანონმდებლობასთან შესაბამისობის მიმართულებით აი ამ პერიოდში. გარკვეულმა საკონსულტაციო სააგენტოებმა გააკეთეს კომუნიკაცია და ასე ვთქვათ პრაქტიკები და кейსები უკვე დაიდო კითხვა-პასუხების რეჟიმში, იყო ასევე კითხვებიც და ასევე მოგიპატიჟებთ მოკლედ აი ამ შემდგომ ვებინარზე ამ თემის გარშემო. აბა მაშინ რიმარკებზე გადავიდეთ და უკვე შევაჯამოთ ამით ჩვენ დღევანდელი ვებინარი. ბატონო, შევაჯამებ ჩემის მხრივ მაშინ. ამ სიტუაციამ ძალიან კარგად გვაჩვენა, რამდენად არა ვართ მზად სრულიად მსოფლიო ცვლილებებისთვის და მოცემულ სიტუაციაში ძალიან კარგად დაინახა ყველა კომპანიამ თავისი ძლიერი და განსავითარებელი მხარეები. ამიტომ ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ სამომავლო განვითარებისთვის და კიდევ უფრო მეტად მოვემზადოთ ცვალებადი სამყაროსთვის, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს მარტო დასაწყისია იმ ცვლილებების, რაც კიდევ შეიძლება მომავალში გველოდეს. და მეორე, რასაც დავამატებ, კრიტიკულ სიტუაციებში ძალიან კარგად ჩანს თითოეული კომპანიის ღირებულებები და კულტურა. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ისეთი კომპანიებია წარმოდგენილი, ვინც ხაზი გაუსვა, რომ მაქსიმუმი გააკეთა, არ შეხებოდა ეს ყველაფერი თანამშრომელთა შრომის ანაზღაურებას, ემართა მათი სტრესი და მხარი დაეჭირა, თუმცა პარალელურად ყველას გვესმის, რა ხდება ბაზარზე და თუნდაც ის ფაქტორებიც, რომ თვითიზოლაციაში მყოფ ადამიანებს აიძულებენ სამუშაო ადგილზე გამოსვლას, ან ვეძებთ გარკვეულ ასე ვთქვათ გზებს იურიდიულს, როგორ დავტოვოთ ეს ხალხი უხელფასოდ და ძალიან გულსატკენია ჩემთვის და მეცაც ვიტყვი პირად პასუხისმგებლობასაც უგრძნობა ამ ყველაფერში, იმიტომ რომ არ ხდება ხშირად, როცა გამოვდივართ და ვაზიარებთ ჩვენს გამოცდილებებს და მე პირადად ვიღებ ჩემ წილ პასუხისმგებლობას, რომ აქამდე არ გამოვდიოდი ეს საჯაროდ და არ ვამბობდი ბევრ ამას, რომ იქნებ ეს გახდეს გარკვეული ძვრა კულტურული ჩვენს ბაზარზე ჩვენი კოლეგებისთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩემი კოლეგები არიან, ვინც ესეთი მიდგომით მართავენ დღეს კომპანიებს. მადლობა დიდი მოწვევისთვის. მადლობა. ლელა? ეს დავამატებ მხოლოდ, რომ რეალურად მართლა ბევრ კომპანიას შეეძლო ალბათ ამის გაკეთება მანამდე, remote-ის ნაწილის გადასვლა, თანამშრომლების გადაყვანა და რეალურად ერთადერთი ალბათ ჩვენს თავის დროზე რაც გვიშლიდა ეს არის შიში იმის რომ
აი ვერ გაკონტროლდებიან თანამშრომლები, თუმცა მართლა არ არის ეს ასე და უნდობლობა და აი თუ მართლა ამ ნდობას დავიბრუნებთ ადამიანების მიმართ, რეალურად ორმაგად მივიღებთ მერე შედეგებსაც. ვთვლი, რომ თავისთავად ძალიან ბევრის მომცემი შეიძლება იყოს ეს პერიოდი და განსაკუთრებით ვთვლი, რომ აი ესეთი მსგავსი გაზიარება გამოცდილების მე დიდი სიამოვნებით გავიზიარებ ასევე სხვა კომპანიების გამოცდილებას და სხვა HR-ების გამოცდილებას სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან ბევრი საინტერესო მოვისმინე ახლა ჩემი კოლეგებისგან და რამდენიმე ასე ვთქვათ ნოუთიც გავაკეთე, რაც შეიძლება რომ ჩვენც გამოვიყენოთ ამ ეტაპზე, რომ კიდევ უფრო მეტად დავამოტივიროთ თანამშრომლები. და რა ვიცი, მართლაც ალბათ ახლა ის ეპოქა დგება სამყაროში მთლიანად და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, რომ ალბათ ერთად და ურთიერთ გვერდში დგომით ბევრად მეტის გაკეთება შეიძლება ამ სამყაროს ისმიანად, ვიდრე ეს თვალსაჩინო. ძალიან დიდი მადლობა სერგო ამისთვის. დიდი მადლობა ლელა. ნინო ჯინჯოლავა დავა კონკრეტულად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სერგო შენ და ზოგადად ასოციაციას ამ შესაძლებლობისთვის. დავეთანხმები ლელასაც და თამარასაც აბსოლუტურად ჩემი აზრით HR-ები არიან ძალიან ჩემი აზრით კი არა ესე არიანაც უნდა ჩემი აზრი ამას ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ და უნდა ასრულებდნენ ორგანიზაციის სტრატეგიული წამყვანი ფიგურაა ორგანიზაციაში HR-ი და მაქსიმალურად უნდა შევასრულოთ ეს ჩვენი როლი, გავბედოთ უნდა სიახლეები რთულია არავის არ უყვარს, მათ შორის თანამშრომლები ძალიან ისე ხვდებიან სიახლეებს, მე ზოგადად მიყვარს ხოლმე და ყოველთვის არის რაღაცნაირად ორაზროვანი ის თანამშრომლობა მოვიდა და დაიწყოს ამბავია ხოლმე, მაგრამ ყოველთვის უნდა ცადო, ყოველთვის უნდა გაბედო, ყოველთვის უნდა კითხო თან თანამშრომლს, უნდა თუ არა, უნდა პულსზე გედოს ხელი, მას ეს მოსწონს თუ არა, იღებს თუ არა ადეკვატურად და ეს ერთ მიყვარს ხოლმე სტერეოტიპებს ვებრძვის საერთოდ და არის ესეთი სტერეოტიპი, რომ როცა რემონტს აკეთებ და როცა რაღაცას აშენებ და რაღაც თავზე უნდა დაადგე მუშას, ხო ესეა? ყველა ესე ვფიქრობ. მე მინდა გითხრათ, რომ შენ რაღაც ახალი გამოსავალი გიპოვია, თავზე არ ადგიხარ. კი ბატონო, თავზე არ ვადგევარ, მე ვენდობ იმას, ვაძლევ კონკრეტულ დავალებას, ვამოწმებ დისტანციურად და მივდივარ და ვიბარებ მისგან და მერწმუნეთ, რომ ძალიან ეფექტურია. შესაბამისად, მუშას არ უნდა დადგომა. მერწმუნეთ, თავარია, რომ თანამშრომელმა იცოდეს, რა უნდა გააკეთოს, შენ მისგან რას მოელი. რა დონის გადაწყვეტილება შეუძლია მას მიიღოს და არ გელოდებოდეს მთელი დღე, რომ ვაიმე, კი თუ არა. მას შეეძლოს რაღაცა გადაწყვეტილების დონეები ქონდეს, ზუსტად იცოდეს, რაც შეუძლია თვითონ რაღაცა გადაწყვეტილება. რაც საჭირო ხარ შენ და როცა საჭირო ხარ იმ წუთშივე იყო, იმიტომ რომ დღევანდელობაში 21 საუკუნეში ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი არის დრო. და თუ კი რამე ხელსაწყო ხელს გვიწყობს იმისთვის, რომ დრო შევამციროთ და საჩვენოთ ვამუშაოთ. რატომაც არ უნდა გამოვიყენოთ ეს დღეს ესეთ სიტუაციაში ვართ, ხვალ უბრალოდ ეს კარგი რაღაცნაირად მაგალითად გამოვიყენოთ და საჩვენოთ გამოვიყენოთ მერე, კარგი რაც იყო ის იმას აქვთ დავიტოვოთ და ცუდი რაც იყო ის დავაკორექტიროთ. სოციალიზაციას რაც შეეხება, ასევე ბევრი ითქვა, რომ რაღაც სამხრეთთან ერთად ხელით გადახოვილები უნდა ვიყოთ ერთ ოფისში, უნდა ვისხდეთ აუცილებლად რაღაც ფიზიკური ის უნდა გქონდეს აუცილებლად კონტაქტი ერთმანეთთან ძალიან სიახლოვეს. მობეზრება იცის, ნამდვილად საჭირო არის და ნამდვილად ის არის, როცა დისტანციურად მართლა გინდა რაღაცის გაზიარება და ყოველთვის ეს ზუმით და ეკრანს მიღმა არ არის ხოლმე. ადამიანები ვართ, ბუნებრივია. მაგრამ პერიოდულად დასვენებაც ხო გვინდა ერთმანეთისგან. ამიტომ ჩემი აზრით თანამშრომელს უნდა ქონდეს არჩევანის საშუალება, უნდა გამოგვერთება, უნდა ჩაგვერთება. თავარია საქმე გაკეთდეს ჩვენთვის, თავარი არის საერთო მიზნების მიღწევა. მეტი არაფერი. წარმატებას უსურვებ. მადლობა. თავსაც და მალე დამთავრება სამ ყველაფერს. აუცილებლად. დიდი მადლობა, ნინო. ნინო? სერგო, ესე იგი, როგორც ყველა მეც დიდ მადლობას გადავიხდი, იმიტომ რომ ეხლა როგორც ლამაგჩა მეც ბევრი რაღაც ჩავინიშნე, რაც გამომადგება და ვიცი რომ მე მშვიდობიან პერიოდში ვიღაცებს მოგადგებით კიდე დამატებით იმ რჩევებისთვის.
ხო, ანუ პრინციპში ეხლა რაც ხდება, ეს არის პირველ რიგში მართლა ეს ცვლილებების მართვის იმაში ვართ ეხლა რა გამოწვევაში და პროცესში და ეგაა მნიშვნელოვანი და ასევე ის რომ ალბათ უკვე ბევრჯერ ვთქვი ეს, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, რომ ეს როგორღაც გამოვიყენოთ და ეხლამდელი ნასწავლი ამ საგანგებო რეჟიმში ნასწავლი გაკვეთილები მე რეალურ მშვიდობიან პერიოდში ჩვენი გაუმჯობესებისთვის გამოვიყენოთ. დავეთანხმებით თამაროს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ნინოსაც, რომ HR-ის როლი ზოგადად ნებისმიერ ბიზნესში, თუმცა ასევე აქვე ვიტყოდი, რომ სამწუხაროდ ჩვენსავით ბევრ ბიზნესს იმის ფუფუნება არ აქვს, რომ ეხლა ჩვეულებრივად გააგრძელოს ოპერირება და ეს უკვე HR-ების და თუნდაც იმ კომპანიის მფლობელების კი არა, უკვე მთავრობის, ასე ვთქვათ, ვალდებულება არის, რომ რაღაცნაირად დაეხმაროს და კარგი იქნება თუ ეს გაგრძელდება, ჩვენ ისევ რაღაცნაირად ამას ვითავებთ, რომ რაღაც ინიციატივები წავიდეთ და სერგო შენ ამას თუნდაც იგივე კანონმდებლობის ხრი ვიცი რომ აკეთებ და კარგი იქნება თუ ვიზამთ რომ ჭირდება რაღაც შეღავათები გარკვეულ ბიზნესებს უკვე და ალბათ თუ გაგრძელდა სამწუხაროდ ეს პერიოდი კიდევ მეც დაჭირდება და იმედი მაქვს რომ ამას რაღაცნაირად იზამს ჩვენი მთავრობა ჯერჯერობით ძალიან კარგად მიდიან საბედნიეროდ ჩვენთვის ყველასთვის ხო და ნუ რა ვიცი და სხვა მხრივ პრინციპში ძალიან საინტერესო გამოცდილებაა ქართველებს ეს რაღაცა კრიზისულ სიტუაციებში პირიქით ყოველთვის გვეხსნება ეს დადებითი რაღაცა მობილიზაციის და იმის უნარი და კარგად მივდივართ ეხლა მეშინია უბრალოდ რადგან ზედმეტად სოციალური ხალხი ვართ როგორ გაუძლებთ ამ თვითიზოლაციებს და იმედია რომ ეს ყველაფერი კარგად ჩაივლის და HR-ებიც რაღაცებს მოვიფიქრებთ რომ ეს პროცესი გავუმარტივოთ ყველა ადამიანს. დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ კიდევ მალე შევხვდებით. დიდი მადლობა. სიამოვნო გარემოში. სართულობისთვის ნინო დიდი მადლობა, ლელა დიდი მადლობა, ნინო დიდი მადლობა, თამარ დიდი მადლობა. დიდი მადლობა მონაწილეებს, მენელებს, ვინც შემოგვიერთდა ჩვენს კოლეგებს. დასასრულისთვის მინდა, ასე ვთქვათ, სამი საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. ერთი ის რომ ძალიან აქტიურად დაიწყო ევროპის ბიზნეს ასოციაციასთან თანამშრომლობა HR პროფესიონალთა ასოციაციამ. მარიამ ქუჩოლორია გვესწრება ჩვენთან ვებინარზე და მისი წევრები ასოციაციის კომპანიები შემოგვიერთდნენ ასევე და ესწრებიან ამ ჩვენს ვებინარს. მივესალმები, ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესების ჩართულობა და არა მხოლოდ HR-ების დონეზე, კომპანიის მენეჯმენტის, ტოპ მენეჯმენტის დონეზე, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარება და მივესალმები. ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო აქტივობა გვაქვს დაგეგმილი. ძალიან კარგი ექშენფლენი მოიხაზა, სწორედ აი ამ პანდემიის პერიოდში და შემდგომ უკვე აი ამ კრიზისული პერიოდის გადავლის და დასრულების შემდგომ რა შეიძლება გავაკეთოთ ერთობლივად და ვიმედოვნებ რომ ასე ვთქვათ გამოხმაურება იქნება მაღალი და ძალიან ეფექტური და ეფექტიან ერთობლივ ღონისძიებებს და აქტივობებს განვახორციელებ. ასევე დავაანონსებ რომ ძალიან აქტიურად დაიწყო თანამშრომლობა HR პროფესიონალთა ასოციაციის, HRPA-ის და ტრენერთა ასოციაციას შორის საკითხომ გაიჟღერა ონლაინ ტრენინგებთან დაკავშირებით და ინსტრუმენტებთან დაკავშირებით და ძალიან აქტიურად ვიწყებთ ამ მიმართულებითაც მუშაობას, რომ ეს პერიოდი არ იყოს ასე ვთქვათ წყვეტა ტრენინგების და განვითარების მიმართულებით, ისევ როგორც შემდგომ პერიოდში. გარდა ამისა ის ასე ვთქვათ ცხოვრება, რომელიც სულ რაღაც ერთი კვირის წინ იყო, თვისობრივად შეიცვალა და შეგვიცვალა აი ამ რეჟიმმა და ყველას გვესმის და ყველა ვიაზრებთ იმას, რომ სტატუს ქოში ვეღარ დავბრუნდებით. ანუ იმ რეალობაში, ძველ რეალობაში ვეღარ დავბრუნდებით ჩვენ ამ ძალიან მალე ვიმედოვნებ, მაგრამ აი ამ გამოწვევებით სავსე პერიოდის გადავლის შემდგომ აბსოლუტურად ახალ საქართველოში გავეგვიძებთ, აბსოლუტურად ახალი გამოცდილებებით ამ პერიოდში გვექნება ბევრი ძალიან საინტერესო გამოცდილება უკვე დაგემოვნებული, ისე რომ წარსულში ჩვენ ვეღარ დავბრუნდებით და სწორედ აი ამ დაგემოვნების ნაწილი არის სწორედ დისტანციური სწავლება, დისტანციური განათლება, ონლაინ ტრენინგები, e-learning პროგრამები და სხვადასხვა ძალიან საინტერესო ფორმატის განვითარების პროექტები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ასე ვთქვათ უწყვეტად მიეწოდებოდეს ისევე როგორც იმ რეალობას და იმ მომავალს, რომელიც სულ რამოდენიმე კვირაში თუ თვეში გველოდება, შევხვდეთ ასე ვთქვათ მომზადებული ეს სერვის პლუსი და სეილები და ასე შემდგომ ალბათ უკვე ნელ-ნელა წარსულისკენ წავა და უკვე e-commerce-ის და ასე ვთქვათ დიჯიტალ მიმართულებით და დიჯიტალ მარკეტინგის და არა მხოლოდ დიჯიტალ სკილების მიმართულებით წამოვა უფრო მეტი დაკვეთა კომპანიების მხრიდან და ამ კუთხით ტრენერები მზად უნდა იყვნენ და უნდა გადაეწყონ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ასოციაციის ჩართულობა და ბოლოს შეჯამებისთვის ასევე ვიტყოდი რომ
და კიდევ ერთხელ ვსარგებლობ შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულს, ვინც ჩემს პოსტს ძალიან აქტიურად გამოეხმაურა HR პროფესიონალებში, იმ ადამიანებს, რომლებიც ესწრებიან, რომლებიც არ ესწრებიან, როგორც გითხარით, გეგმავთ ძალიან საინტერესო კამპანიას, რომელიც ჩაეშვება პრინციპში უკვე დღეს ღამიდან. კამპანიის სახელი გახლავთ H4H, ანუ H4H, Humans for Humans. და სლოგანი ჩვენი გახლავს Help me to help you, ანუ დამეხმარე რომ დაგეხმარო. ეხლა სწორედ ის პერიოდია, როდესაც ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ, კოლეგები, კომპანიები, მთავრობა, სხვა დაინტერესებული მხარეები, თითოეული ადამიანის, თითოეული, ასე ვთქვათ, ჩვენი თანამოქალაქის გარშემო უნდა გავერთიანდეთ. ახსენა თამარმა სამწუხარო რეალობები, რომელშიც დგებიან კომპანიები, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ კომპანიას აქვს შესაძლებლობა, რომ გარკვეული პერიოდით შეუნარჩუნოს ანაზღაურება თუ შეინარჩუნოს გარკვეულწილად შრომითი ურთიერთობები თანამშრომლებთან და ეს ძალიან მისასალმებელი პრაქტიკებია და ესეთი ძალიან ბევრი პრაქტიკა უნდა გაზიარდეს და ბევრი ესეთი კომპანია, მაგრამ სამწუხაროდ არიან კომპანიები, რომლებსაც უბრალოდ ფიზიკურად არ შეუძლიათ რეალური cash flow-დან გამომდინარე, იმიტომ რომ მათი live-შია, მათი cash flow შემოსვლა, გასვლა და ხარჯები და შემოსავლები პირდაპირ პროპორციულად live რეჟიმში ერთმანეთთან ერთმანეთთან. ამიტომ სამწუხაროდ ამ რეალობის წინაშე ვდგებით, რომ გაიზრდება და გაიზრდება ალბათ სავარაუდოდ დაუსაქმებელ ადამიანების რიცხვი. სწორედ ეს კამპანია იქოქება იმისთვის, რომ ორ მიმართულებით, ასე ვთქვათ, გავერთიანდეთ HR-ები და არ მხოლოდ საკონსულტაციო კომპანიები, advisory კომპანიები, რეკრუტინგული კომპანიები, თითოეული ჩვენთაგანი ზოგადად ადამიანები. ერთი მიმართულება ის გახლავთ საუკეთესო პრაქტიკების და გამოცდილებების გაზიარება, წარმატებული და წარუმატებელი, სხვადასხვა ფორმატებში. სამოქმედო გეგმა და პირველადი ტიპოლოგია, ასე ვთქვათ, აი ამ კამპანიის რა აქტივობებს მოიცავს თავის თავში უკვე მზად არის და დღეს უკვე დაიწყება ამის კომუნიცირება და გაზიარება და მეორე მიმართულება ეს არის B2B, ასე ვთქვათ, ბიზნეს კომპანიასთან კომუნიკაციის დამყარება, რათა ის კომპანიები, რომლებიც ვეღარ ინარჩუნებენ თანამშრომლებს, მოხდეს აი ამ მონაცემების ძალიან მყისიერ რეჟიმში გადაცემა იმ კომპანიებისათვის, რომლებსაც ჯერ კიდევ შეუძლიათ, ასე ვთქვათ, უმასპინძლონ და დროებით მაინც დაასაქმონ და მათ შორის გრძელვადიანითაც დაასაქმონ თანამშრომლები. ძალიან კარგი პრაქტიკები წამოვიდა ამ დღეების განმავლობაში, დროებითი შეფარების, ასევე უკავშირდებიან კომპანიები ერთმანეთს და ეუბნებიან, რომ დროებით შემინახე მოკლედ ეს თანამშრომელი, ჩემ თანამშრომელს იმდენად ჭირდება ეხა შემოსავალი, რომ განახევრებულ ან მესამედ ხელფასზე მზად არის, რომ ასე ვთქვათ, დროებით დასაქმდეს. და ესეთი კომპანიების ურთიერთდაკავშირება უნდა მოხდეს, ბაზების დამუშავება უნდა მოხდეს და ამის გარშემო მოკლედ ვერთიანდები და ერთიანდება ეს კამპანია. ძალიან მინდა გთხოვოთ თითოეულ თქვენთანაც და მოგიწოდოთ, რომ ძალიან აქტიურად ჩაერთოთ ამ კამპანიაში. Facebook page H4H people for people უკვე შექმნილია და ამას უკვე ლინკით გავაზიარებ HR პროფესიონალებში, ისევე როგორც დახურული ჯგუფი, ჩვენ შორის საკომუნიკაციო, იგივე დასახელებით უკვე შექმნილია და ამ ლინკსაც გავაზიარებ ჩემ პოსტში კომენტარის სახით. თქვენ შეგიძლიათ უკვე გადახვიდეთ, გაწევრიანდეთ ამ ჯგუფში, რომ HR პროფესიონალების ჯგუფი არ გადავტვირთოთ, ასე ვთქვათ, შიდა კომუნიკაციით. აქვე გაზიარდება უკვე სამოქმედო გეგმა, რომელიც პრინციპში დრაფტ ვერსია არის მზად, მაგრამ ჩვენ ვართ ძალიან ღია, თითოეული ჩვენთაგანი, რომ მივიღოთ წინადადებები, ინიციატივები, თქვენ შეიძლება ნახოთ ბევრი მიმართულება, სადაც თქვენ დაინახავთ თქვენ თავს და მიპოსტავთ და მიაწერთ, სათხედავთ თქვენ თავს. კითხვარიც გაზიარდება და მონიშნავთ იმ მიმართულებებს, სადაც თქვენ ხედავთ თავს, თქვენ როგორც HR პროფესიონალი, ან თქვენ როგორც კომპანია და ასევე აღნიშნავთ რა მიმართულები და რა ტიპის კონტრიბუცია შეიძლება თქვენი მხრიდან იყოს, ასე ვთქვათ, გაწეული და ასევე იქნება, ასე ვთქვათ, ღია გრაფები დატოვებული ახალი ინიციატივებისათვის, რომელიც თქვენ შეიძლება, ასე ვთქვათ, თქვენგან წამოვიდეს და თქვენი საინიციატივო პატარა ჯგუფები შექმნათ და მთელი ჩვენი რესურსი, ასე ვთქვათ, თქვენსკენაც წამოვიდეს და დავეხმაროთ. ანუ ერთმანეთს დავეხმაროთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ ადამიანები, ვისაც ეხა ყველაზე მეტად ჭირდება დახმარება, რომელსაც ჭირდება მართლაც ეხა შემოსავლა და თითოეული თეთრი მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია კრიტიკული აუცილებლობაა სიცოცხლის გაგრძელებისათვის. ამ ადამიანებს დავეხმაროთ კომპანიებს, ვისაც ჯერ კიდე შეუძლია და შესწევძალა რომ დაასაქმოს თუნდაც დისტანციურად ან იგივე ეს retail ქსელის მაღაზიათა ქსელი და ასე შემდეგ სტრატეგიული ობიექტები
არიან დასაქმების შესაძლებლობის მქონე კომპანიები და უკვე დეკლარებას აკეთებენ, რომ შეუძლიათ ჯერ კიდე დაასაქმონ და პირიქით მოთხოვნებია და ასე ვთქვათ, თუ სადმე დავიჭერთ ინფორმაციას, რომ ჩვენი კოლეგა პოსტავს, რომ მისი თანამშრომელი ასე ვთქვათ საჭიროების დახმარებას, ყველა ესეთი ადამიანი ან ჩვენი კოლეგა, რომელიც პოსტავს, რომ ისინი მზად არიან დასასაქმებლად, ყველა ესეთი ადამიანი შემოვიყვანოთ მოკლედ აი ამ კამპანიაში, გავაერთიანოთ, რომ ცენტრალიზებული ასე ვთქვათ ბაზა და ერთიანი ინფორმაცია შეიქმნას, იმიტომ რომ ვერ ვეწევით აი ამ სათითაო პოსტებს და სათითაო გამოხმაურებებს ვერ ვაკეთებთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია კონსოლიდēt ყველა ერთად გავერთიანეთ აი ამ კამპანიაში და დიდი იმედი მაქვს თითოეულ თქვენთაგანის ჩართულობის. ძალიან დიდი მადლობა და შემდგომ ვებინარს უკვე დავპოსტავთ დღეს ხვალ, როგორც გითხარით, ეს იქნება უკვე HR compliance-თან დაკავშირებულ საკითხზე შემდგომ ვებინარი. დიდი მადლობა და დროებით გემშვიდობებით. მადლობა და კარგად მეგობრებო. კარგად. დიდი მადლობა მონაწილეებს. მადლობა. მადლობა დიდი. დიდი მადლობა.